მშვიდობის ეკონომიკის სამინისტრო მისამართს კვლავ იცვლის მდგრად განვითარებაზე ჟურნალი უწყება ჭოველიძის ქუჩაზე მდებარე ნაქირავების შენობას 1 აპრილისთვის დაცლის. ძალიან კარგია რომ დაცლის. კარგია რომ დაცლის 1 აპრილს. ვიმილით შევხვდებით ამ ამბავს და ძალიან ცუდია რომ აქამდე ამდენი ფული დავხარჯეთ იჯარაში. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით უწყება მუშაობას სახელმწიფო ბალანსზე რიცხულ სხვადასხვა შენობებში გააგრძელებს და მათ შორის ერთ-ერთი არის იუსტიციის სახლი, სხვათა შორის სადაც გაუქმებამდე სწორედ ენერგეტიკის სამინისტრო იყო განთავსებული. იგეგმება სხვა შენობების ათვისება, სავარაუდოდ იგივე ქონების მართვის სააგენტო მუშაობას გააგრძელებს სპორტის სამინისტროს ყოფილ შენობაში საბოლოო გადაწყვეტილება სავარაუდოდ და უკლებლივ ყველა დეტალი თუ ვინ სად რა და როგორ აგრძელებს მუშაობას სადგან თავსდება თავად მინისტრი და პირველი ვიცე-პრემიერი მისი მოადგილეები გამჟღავნდება დაახლოებით 1 კვირაში. ამასობაში შეხსენებისთვის ჭოველიძის ქუჩაზე ეკონომიკის სამინისტრო ქირით ჯერ კიდევ 2016 წელს გადავიდა. მას შემდეგ რაც ჭანტურიას 12-ში მდებარე შენობა აუქციონზე $9,50,000 ხუალინგ ჯგუფმა შეიძინა. ინვესტორმა აიღო სხვათა შორის მაშინ ვალდებულება რომ შენობაში სასტუმრო გაეხსნა. თუმცა ადგილზე სამუშაოები ამ დრომდე არ დაწყებულა. ჭოველიძის ქუჩაზე მდებარე შენობა კი უკვე ქირავდება. 1 კვადრატული მეტრის ფასი $19-დან იწყება. მედიაში შეგიძლიათ ჩათვალოთ, რომ ეს უფასო რეკლამა არის და ინფორმაცია ბიზნესისთვის, თუ კი ვინმე საოფისე ფაქტს ეძებს, თუმცა ჩვენ მან ტიპიურად სხვა კომპლექსს ველოდით. და იმედია ჰუალინგ გრუპი აგვიხსნის, რატომ შეფერხდა სასტუმროს პროექტი ჭანტურიას ქუჩაზე, ლოკაცია ამ და ნებისმიერი აქტივობისთვის რბილად რომ ვთქვათ, ნამდვილად არ არის ორიგო. უცვლელ მისამართზე ინგოროყვას შვიდში ბიზნესმენის ოფისში დაგვხვდებათ სამაგიეროდ ახალი მასპინძელი. ირაკლი ლექვინაძეს კიდევ ერთი მოადგილე ეყოლება, ლევან კალანდაძე. მე მინდა ლევანს წარმატებები უსურვო. წელიწადზე მეტი ბიზნეს ომბუდსმენის მოვალეობის შესრულების ამარა მყოფი აპარატი. ახლა რამდენიმე თვის წინ უკვე ოფიციალურად მერიიდან ბიზნეს ომბუდსმენად გადმონაცვლებული ირაკლი ლექვინაძესთან ერთად კიდევ 2 მოადგილით იქნება წარმოდგენილი. მე სურს მათ წარმატებები უსურვო, წარმატებები ბიჭებს და კარგი წარმატებები ლევან კალანდაძეს, მწვრთნელ კეთილსურვილებთან ერთად არაერთხელ ვთქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, გისურვებთ უკანასკნელი მოჰიკანნი იყოთ ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის წარმომადგენლობიდან. ამ ინსტიტუციამაც თქვენს ხელში დალიოს სული ქართული და საქართველოში მოქმედი ყველა და ნებისმიერი ბიზნესის სასიკეთოდ. ცალკე დამცველთა არმია ყავს იმასაც გისურვებ, ანუ რამდენიმე წამში რომ ჩამონათვალს გავაკეთებ ათეულში, თუნდაც იგივე 20-ში მოხვედრილი საქართველოს მალე გვენახოს ამ სპორტ რეიტინგებში. მსოფლიო ბანკის ინფორმაციით 2016 წელს ეს ბოლო მაჩვენებლებია 2017 წლის ჯერჯერობით არ გამოქვეყნებულა. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების წმინდა შემოდინების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი $479 მილიარდი ამერიკის შეერთებულ შტატებში დაფიქსირდა, თუმცა ამერიკის მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ ინვესტიციების მოცულობა 2.6% იყო, მეორე ადგილზე გაერთიანებული სამეფოა $293 მილიარდით. ეს მათი GDP-ს დამიმართებაში 11%-ია უკაცრავად. მესამე ადგილზე არის ჩინეთი $171 მილიარდით, მეოთხეზე ნიდერლანდები, მათ $154 მილიარდის მოზიდვა შეძლეს. ჰონგ-კონგში ათეული $17 მილიარდით, ირლანდია 79, ბრაზილია 78, უნგრეთი 69 მილიარდი, სინგაპურმა და გერმანიამ შესაბამისად 62 და 52 მილიარდი დოლარებით გადაინაწილეს აღნიშნული ადგილები. მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ ინვესტიციების სიდიდით პირველ ადგილზე არის უნგრეთი, სადაც 2016 წელს წმინდა უცხოურმა ინვესტიციებმა მთლიანი შიდა პროდუქტის 54.6% შეადგინა და როგორც მოგახსენებთ, უნგრეთმა მოახერხა $69 მილიარდი
დოლარის პირდაპირ ინვესტიციების განხორციელება საკუთარ ქვეყანაში. საკმაოდ დიდი მაჩვენებელია GDP-სთან მიმართებაში, ასევე 54%-ს აჭარბებს. მოდი დავუბრუნდეთ საქართველოს. ბათუმში გუშინ რაღაც გარკვეულ მონაკვეთში 1 საათზე დიდი ხნით პელაბუსერიძის ქუჩაზე ეს ყველაფერი ხდება ბათუმში. სამართალდამცველები საეჭვო ნივთის გამო გადაკეტილ პერიმეტრზე მუშაობდნენ, ტერიტორიაზე კი მოქალაქეების გადაადგილების საშუალება არ ეძლეოდათ. ამის მიზეზი საპატრულო პოლიციაში შესული მოქალაქის ზარი გახდა, რომელმაც უპატრონოდ დადებული კოლოფი იპოვა. უბრალოდ ჯერ გავრცელდა ინფორმაცია, რომ სამართალდამცავები სავარაუდოდ ნაღმს ეძებდნენ, მაგრამ იმიტომ რომ შესაბამისი ამუნიციით და ეკიპირებით სამართალდამცავები ადგილზე მუშაობდნენ, მაგრამ მალევე გაირკვა, რომ საგამოძიებო უწყების წარმომადგენლებს ნაღმის დაცვად ადგილზე სუნამოს ცარიელი კოლოფი ჩახვდათ. არც სავსე, არც ნახევრად სავსე, ესე უბრალოდ ნახევრად ცარიელი, სუნამოს ცარიელი კოლოფი და სამწუხაროდ ვერც ის დავადგინეთ რა ფირმის, რა წარმომავლობის სუნამოს ყუთი იყო აი ამ ცრუ განგაშის მიზეზი. ამაზე პირდაპირ ამ ცარიელ ყუთთან კავშირში არ არის, მაგრამ უბრალოდ გადავწყვიტეთ თქვენთვის გაგვეზიარებინა Forbes ისრაელის მიერ მომზადებული სუპერ რეიტინგი, ჩემი აზრით. ეს მათი ერთ-ერთი საუკეთესო ნამუშევარია, თუმცა მორიგი. ეს რეიტინგია ტერორიზმზე და ტერორისტულ ორგანიზაციებზე, რომლებიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით ცივილურ ცხოვრების რიტმს არღვევენ ყველგან, ნიუ-იორკიდან დაწყებული, მოგადიშოთი დამთავრებული, მინდა საქმიანი დილის სტუდიიდან Forbes ჯორჯიას და ჩვენს პირად ძალიან ახლო მეგობარს, რაფი როზენფელდს მივესალმო და ამ საინტერესო მასალისთვის განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო. აი 2017 წელი კი მართლაც განსაკუთრებით სასტიკი გამოდგა. 8 მასშტაბური ტერორისტული თავდასხმა განხორციელდა და თითოეულ შემთხვევაში დაშავებულების რაოდენობა 100 აჭარბებდა. ტერორისტული აქტები საკმაოდ ძვირიжდება და მიღმა სრულიად აუნაზღაურებელი ზარალისა, რაც ადამიანის სიცოცხლეს უკავშირდება. ჩვენმა ისრაელელმა კოლეგებმა Forbes-იდან გადაწყვიტეს ყველაზე ფულიანი, ყველაზე შემოსავლიანი და ყველაზე მდიდარი ტერორისტული ორგანიზაციების რეიტინგი შეედგინათ. ტერორისტული ორგანიზაციების შემთხვევაში მოქმედებს პრინციპი: მიყევი ფულს და იპოვი ადამიანებს, რომლებიც ათასობით ადამიანის სიკვდილზე არიან პასუხისგებელნი სხვადასხვა იდეის გამო. მაშასე მეათე ადგილზე არის Real IRA, ეს არის The Real IRA, ეს არის მისი შემოსავალი არის წლიურად დაახლოებით 50 მილიონი დოლარი. ირლანდიის არმიის ყველაზე რადიკალური ნაწილი, რომელიც დღემდე ეწინააღმდეგება დიდი ბრიტანეთის სამშვიდობო შეთანხმებას. სხვათა შორის თამბაქოს არალეგალური ბაზრის 40% დიდი ბრიტანეთში სწორედ The Real IRA-ს აი ამ დაჯგუფების მხრიდან კონტროლდება. მეცხრე ადგილზე გახლავთ ლაშქარ-ე-ტაიბა, წლიური შემოსავალი 75 მილიონი დოლარია. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მონაცემებით პაკისტანურ დიასპორაზე და მათი დახმარებით დაფუძნებული ეს ორგანიზაციის დაფინანსება ძირითადად იგივე ბიზნესმენების, ქაშმირის ბიზნესიდან და სხვათა შორის ინდოეთის მაფიისგანაც იღებს დაფინანსებას. ზოგიერთი შეფასებით პაკისტანის ტერორისტული ორგანიზაციის ფინანსურ მხარდაჭერას პაკისტანის მთავრობის მაღალჩინოსნებიც აგრძელებენ. კიდევ უფრო დიდი ბიუჯეტი აქვს მერვე ადგილზე მყოფ ისლამიკ ჯიჰადს. ამ ორგანიზაციის წლიური შემოსავალი 100 მილიონი დოლარია. არსებული შეფასებებით ირანისგან ეს არის საუბარი პალესტინიან ისლამიკ ჯიჰადზე, დაახლოებით 70 მილიონ დოლარს იღებენ ყოველწლიურად და ამავე დროს ამ ტერორისტული ორგანიზაციის შესაბამისად 75%-საც აკონტროლებენ. ჰიზბალა, კატაიბ, ჰიზბალა, წლიური შემოსავალი 150 მილიონი დოლარია, ისინი მე-7 ადგილზე არიან და პრაქტიკულად დღიდან დაარსებისა ორგანიზაცია დაფინანსებულია თავისი ირანელი მფარველის მხრიდან, რომელიც დარწმუნებულია, რომ ორგანიზაციის საქმიანობით ფულს გამოიმუშავებს. სწორედ კატაიბ ჰიზბალა იყო ორგანიზაცია, რომელიც სათავეში ჩაუდგა ყატარის სამეფო ოჯახის 26 წევრის გატაცებას, რომელთა გასათავისუფლებლად და უბრალოდ მათი თავისუფლების სანაცვლოდ 700 მილიონი დოლარი მიიღეს. არ ვიცი რამდენად იცით მე-6 ადგილზე მყოფი PKK, მაგრამ მიუხედავად მიხდება საუბარია
Kurdistan Workers Party-ზე, ანუ ქურთთა მშრომელთა პარტიაზე, მათი წლიური შემოსავალი 180 მილიონი დოლარია. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიური ტერორისტული მოხსენების თანახმად ქურთთა მშრომელთა პარტიის კაპიტალიზმს ძალიან მრავალფეროვანი წყაროები აქვს, მათ შორის ევროპის მასშტაბით მისი საქმიანობის დაფინანსება იგივე ქურთულ დიასპორას ემყარება. მოკლედ, იგივე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ინფორმაციით, ამ წყაროებით მიღებული შემოსავალი წლიურად 50-დან 100 მილიონ დოლარამდე პორტირებს. თუმცა ეს არ არის ფულის ერთადერთი წყარო, გაეროს ნარკოტიკებისა და დანაშაულის წინააღმდეგ ოფისის მონაცემებით ორგანიზაცია ჰეროინით ვაჭრობით ყოველწლიურად დაახლოებით 75 მილიონ დოლარს იღებს, ხოლო ბრიტანეთის დაზვერვის სამსახურის შეფასებით ქურთისტანის მშრომელთა პარტია მთელს ევროკავშირში მოძრავი კონტრაბანდული ჰეროინის დაახლოებით 40%-ს აკონტროლებს. ICC, მეხუთე ადგილზეა ICC, აგერ ჩემო ბატონო, ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ტერორისტული ორგანიზაცია წლიურ შემოსავალს 200 მილიონ დოლარს იღებს, თუმცა ბოლო 3 წლის განმავლობაში ნავთობზე ფასის მკვეთრად შემცირების გამო, ესეა, ნავთობზე ფასი ერთნაირად უტყავს ყველას. მათ შორის ტერორისტულ ორგანიზაციებს. შემცირების გამო, მოკლედ ამ ორგანიზაციამ შემოსავლების 90%-ზე მეტი დაკარგა. მეოთხეზე ალ-ქაედა, მისი წლიური შემოსავალი 300 მილიონი დოლარია. დღეისათვის ალ-ქაედა არის დამოუკიდებელ ფუნდამენტალისტ ისლამისტთა გაერთიანება. ალ-ქაედას ბიუჯეტს ნარკოტიკები, იარაღი, ავტომობილები და სიგარეტის უკანონო ვაჭრობა ივსებს და სხვადასხვა ამ ბიზნესებიდან. KPMG-ის სპეციალური ანგარიშის თანახმად 2016 წელს მაგრების უკანონო სიგარეტის ბაზარმა 565 მილიონი დოლარის საგადასახადო დანაკარგი ნახა. მოკლედ, მხოლოდ ჩრდილოეთ აფრიკაში უკანონო თამბაქოს ვაჭრობის მოცულობა წლიურ $1 მილიარდ უტოლდება. რეიტინგში მესამე ადგილი უკავია ჰამას. წლიური შემოსავალი 700 მილიონი დოლარია და მიუხედავად ღაზას სექტორში ვითარებისა, ჰამას დაფინანსების მრავალფეროვანი და მრავალრიცხოვანი წყაროები აქვს. ჰამასი ჩართულია ასობით ბიზნესში, უძრავი ქონების სფეროში, უსაფრთხოების, საბანკო მომსახურების და ტურიზმის სფეროშიც. ხოჩვის თეირანის რეჟიმი არაპირდაპირი წესით დაახლოებით 70 მილიონ დოლარს გამოყოფს ყოველწლიურად ჰამასისთვის. მეორე ადგილზე ქართველებისთვისაც ბევრი მიზეზით ნაცნობი ჯვარი აკაურობას თალიბანია. წლიურად თალიბანის შემოსავალი 800 მილიონი დოლარია. ეტყობა ეს იყო მიზეზი ლექსოჭიკაიძე თალიბანს რო ახსენებდა. იგი სრულად გამოვიდა ავღანეთში მიყენებული უმძიმესი დანაკარგებიდან და ნარკოტიკების და დანაშაულების შესახებ იგივე გაეროს შესაბამისი ორგანიზაციის ანგარიშით ავღანეთის მსოფლიო ოპიუმის კვლავ ყველაზე მსხვილ მწარმოებელ და ექსპორტიორად რჩება. და მსოფლიოში წარმოებული ჰეროინის დაახლოებით 90% სწორედ ეს ქვეყანა იკავებს. საერთო ჯამში ყოველწლიურად ავღანეთში 400 ტონა მინიმუმ 400 ტონა ჰეროინი იწარმოება და ოპიუმის ექსპორტის წმინდა ღირებულება ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 12%-ია, მეგობრებო. სწორედ ჰეროინი და ოპიუმი წარმოადგენს თალიბანის დაფინანსების მთავარ წყაროს. და ყველაზე დიდარი ტერორისტული ორგანიზაცია ჰიზბალა, წლიური შემოსავალი $1 მილიარდ 100 მილიონი დოლარია. რამდენიმე წლის განმავლობაში ჰიზბალას შემოსავლების მნიშვნელოვანი ზრდა პირდაპირ კავშირში იყო თეირანის ბირთვულ შეთანხმებასთან, რომელიც მათ დასავლეთთან გააფორმეს. ჰიზბალას უმთავრესი შემოსავლები კი მსოფლიო ნარკოტიკების გლობალური ქსელის ჩამოყალიბებაში და სხვათა შორის ამ ინდუსტრიაში პირდაპირ ოპერირებიდან მომდინარეობს, სადაც დაუზუსტებელი ინფორმაციით ისინი 40-დან 55%-ს აკონტროლებენ. მოკლედ იმედია 2018 წელი გაცილებით მშვიდობიანი და ტერორისტული აქტების გარეშე ჩაელის. მე მაინც დარწმუნებული ვარ, რომ Forbes-ი განსაკუთრებულ ყურადღებას არ დააკლებს თან ისრაელის Forbes-ი ამ ორგანიზაციებში სხვადასხვა არალეგალური კაპიტალის გადაადგილებას და მოძრაობას და ჩვენი კოლეგების და მეგობრების საშუალებით ყოველთვის მექნება ამის პრივილეგია, რომ გადმოგცეთ სხვადასხვა ინფორმაციები. ახლა კიდევ ერთი ვიდეო მინდა გაგიზიაროთ. სახლში გაკეთებული ნატურალური ბუნებრივი აირი.
მოკლედ საკვების ნარჩენებისგან შესაძლებელია განახლებადი ენერგიის მიღება. ეს ბიოგაზი მზადდება გადამუშავებული პროდუქტებისგან, აი ნახეთ. ეს პროცესი შეიძლება სხვადასხვა მასშტაბზე მოხდეს, მათ შორის იგივე სახლის უკანა ეზოშიც, ეს არის პორტატული სრულიად. ერთი დღის საჭმლის ნარჩენებს, რომელიც თავსება აღნიშნულ მოწყობილობაში იდეაში ეს შეიძლება ითქვას 3 საათის განმავლობაში სამყოფი ბუნებრივი აირის გამოყოფა შეუძლია. ამ მოწყობილობაში რძის, ხორცის პროდუქტების ნარჩენების მოთავსება ერთნაირი წარმატებით შეიძლება, შემდეგ უნდა დაამატოთ წყალი. წყალი ქმნის ჟანგბადისგან დაცულ გარემოს, აქტიურებიან შესაბამისი ნივთიერებები და ცხადია ბაქტერიების და წარმოიქმნება სწორედ ბუნებრივი აირი, ბუნებრივი გაზი. რომელმაც დარწმუნებული ვარ, რომლის გადახდამაც საკმაოდ დაატყო ძიმედ დაეტყო თქვენს ჯიბეს განსაკუთრებით ამ ზამთარს. კიდევ ერთი ვიდეო, რომელიც მინდა დილა უთენია გაგიზიაროთ, ეს ვიდეო უკვე მაროკოდან არის. მაროკო ფართობით პარიზის ხელა მზის ელექტროსადგურს აშენებს. წარმოგიდგენია პარიზის ხელა მზის ელექტროსადგურს. ქვეყანა სურს, რომ მზის ენერგიის მთავარი მწარმოებელი იყოს. მზის ენერგიის წარმოების ინდუსტრიას მზის ენერგია ზოგადად წარმოების ინდუსტრიის საკმაოდ სწრაფი მზარდია. აი მაროკო 2018 წლის ბოლოს 4-ჯერ მეტი ენერგიის გამომუშავებას გეგმავს მზის სადგურებიდან ვიდრე დღეს. ასევე იგეგმება უზარმაზარი სარკეების გამოყენება იმისთვის, რომ მოხდეს სხივების არეკლა, რომელიც ჩენში მდგარ რეფლექტორზე შეგროვდება. თავის მხრივ ეს კოშკი შეიცავს ხსნარს, რომელიც მზის სხივების კონცენტრირებას ახდენს. და ეს არ არის ყველაფერი, რაც თქვენ დღეს გელით საქმიან დილაში, მოდი დავიკვირდეთ და რეკ ტაიმის ანონსით. 28 თებერვალს დილას საქმიანად იწყებენ ნიკოლოზ ფერიაშვილი, რუსუდან რამაზაშვილი, ვასილ გედევანიშვილი, შორენა ლორთქიფანიძე, ნინო ზამბახიძის სტუმარი, მირანდუხ დავითულიანი იქნება, ზაზა აბაშიძე, გიორგი ნონიაშვილს მასპინძლობს. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. საბიუჯეტო ორგანიზაციებისთვის მობილურ სატელეფონო მომსახურებაზე ახალი ტენდერი შეცვლილი პირობებით გამოცხადდა. მარიოტის მერვე სასტუმროს საქართველოში ალიანს ჯგუფი ააშენებს. 2017 წელს თბილისის საერთაშორისო აეროპორტის გავლით ყველაზე მეტი ტვირთი ქართულმა ავიაკომპანია Bravo Air-მა და ბელორუსულმა Rubistar-მა გადაზიდეს. ნარიყალას ციხის გვერდით ფერდობზე მძიმე ტექნიკის დახმარებით გათხრები მიმდინარეობს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით გასული კვირის მიწურულს მათ ადგილზე ნახეს რომ უკანონო სამუშაოები მიმდინარეობს. სამუშაოები მიმდინარეობს უკანონოდ თელ ნარიყალას ქედზე. პირობითად არქეოლოგიური სამუშაოების სანახავად ეხლა ადგილზე ნინი ლონგურაშვილიც იმყოფება. იგი იმყოფებოდა მანამდე, ადგილზე ახლა დღესაც მივიდა და სწორედ პირდაპირ ეთერში გვერდება იგი. იმ დილამშვიდობის და იმედია შენ მაინც შეძელი გაგერკვია ჩვენთვის ვინ თხრის, რას თხრის და საერთოდ რა ხდება ნარიყალას ციხის მისადგომებთან. თურქსელჩუკები კვლავ ხომ არ შემოგვესიან. დილამშვიდობისა გიორგი, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელსაც. მე და ჩემო ოპერატორმა გურამ ხუნდაძემ დღეს გადავწყვიტეთ, რომ ჩვენს მაყურებელს მცირე ექსკურსია მოუწყოთ თბილისის იმ ისტორიულ ადგილებში, სადაც კლდეების ნგრევა აქტიურად მიმდინარეობს. ამჯერად ჩვენ ვართ, როგორც აღნიშნე, ნარიყალას ფერდობზე, იქ სადაც დაახლოებით 1 კვირის განმავლობაში ისტორიულ ციხესიმაგრეს აქტიურად უნებართვოდ ხაზგავსვამ ძირს უთხრით. აქ არქეოლოგიური გათხრების შედეგად საკმაოდ ბევრი საინტერესო აღმოჩენა მოხდა არქეოლოგებისთვის. აქ აღმოაჩინეს უძველესი ნივთები, თიხის დოქები, რაც არქეოლოგებისთვის საკმაოდ საინტერესო აღმოჩენა არის. ტერიტორია ნარიყალასთან, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით და სამშენებლო მასალა
ქართული აგურის მოპოვების მიზნით და ეს როგორც გაირკვა აღმაშენებელზე ერთ-ერთ მშენებარე ტაძრისთვის მიჰქონდათ აქ აღმოჩენილი აგური ძველი ნაქალაქარი ამ მიზნით ნადგურდებოდა და ახლა ეს ტერიტორია კერძო საკუთრებაში არის და ის შეპესე კაზმას ეკუთვნის. ჩვენ გიორგი როგორც აღნიშნე დაახლოებით 4-5 დღის წინ ვიყავით აღნიშნულ ადგილას, სადაც მაშინ აქტიური მგრევა და ციხესიმაგრის თხრა ხდებოდა. ეხლა ეს ყველაფერი შეჩერებული არის, აქ არაფერი არ არის დაახლოებით 2 დღეა, რადგან თბილისის მერიამ აქ ყველანაირი სამუშაო პროცესი შეაჩერა გამომდინარე იქიდან რომ ხდებოდა უნებართვაც და მათ არანაირი ნებართვა არ ჰქონდათ აღებული. ჩვენთან საუბარში მერაბძნელაძემ, რომელიც არქეოლოგი არის და აქ მიმდინარე სამუშაოებს თვალყურს ადევნებდა, თქვა რომ აქ იყო ნასახლარები, აქ იყო აბსოლუტურად ნაგავსაყრელი და ჩვენ ამ ტერიტორიას მხოლოდ ვასუფთავებთ. მე ჩემ რეჟისორს ვთხოვ რომ მაყურებელს, საქმიანი დილის მაყურებელს აჩვენოს ნარიყალას ფერდობის ის ძველი ფოტო სადაც ნათლად ჩანს რომ აქ ნამდვილად არ იყო ნაგავი, აქ იყო სიმწვანე და თუ სიმწვანეს ჩვენ ვეძახით ნაგავს, კი ბატონო, მაშინ მისაღებია, მაგრამ აქ ნამდვილად იყო ის სილამაზე, რასაც იზიდავდა ეს ტურისტებით და რაც მოხწონდა ჩვენს. ახლა ჩვენ შეგვიძლია სწორედ მერაბძნელაძის კომენტარი მოვისმინოთ, ასევე მოვისმინოთ ერთ-ერთი მუშის კომენტარი, რომელსაც ფაქტურად არც აინტერესებს აქ რაზე მუშაობს და რა გაკეთდება. ამ ადგილას რა შენდება? არ ვიცით. თქვენ არ მუშაობთ აქ? ჩვენ ლაფათგა და კირგა და მიწა და რა შენდება და ვინ არის და რა არის არ ვიცით. ვინ აკეთებს ესეც არიცით? არც გვაინტერესებს. რატო არ გაინტერესებს? თურაში მაინტერესებს აბსოლუტურად. რაღაცა ნაგებობას აშენებენ არ ვიცი. არიცით რა ნაგებობა? მე მგონი სასტუმროა. ვინ აშენებს? არის იქა ფირმა ყაზმა წერია და მიმართეთ და გეტყვიან უფრო დაზუსტებით. ჯერ პროექტი გაკეთებული არა. ელოდებიან როცა გაიწმინდება ეს. გამოჩნდება ის ტერასები და შესაბამისი პროექტის გაკეთება მე. თბილისის ისტორიულ ნაწილში სამუშაოები ისე მიმდინარეობდა, რომ ამის შესახებ თბილისის მერიამ საერთოდ არაფერი არ იცოდა და შესაბამისად მათ უნებართვოდ სამუშაოების გამო შეუწყდათ აქ გათხრის აქტიური სამუშაოები. ჩემ ოპერატორს ვთხოვ რომ აქ გაჩვენოთ, აქ იყვნენ აქტივისტები მოსულები 2 დღის წინ და ხედავთ ყვავილებით დაყარეს ეს ერთგვარი ხუმრობა არის იმისთვის რომ ფაქტობრივად კლავენ იმ ისტორიულ ადგილს რაც ტურისტებს იზიდავს, რაც ჩვენ მოგწონს და რაც ისტორიულად წესით უნდა შევინარჩუნოთ. მე მაყურებელს ვეთქვი რომ ახლა მე და ჩემი ოპერატორი უნდა გადავიდეთ მამა დავითის ტერიტორიაზე, ჭონქაძის ქუჩაზე, სადაც საკმაოდ დიდი მასა არის მოჭრილი კლდის, ასევე იქ საშიში არის მაცხოვრებლებისთვის იმ კლდის ნგრევა და რამდენიმე ხნის შემდეგ უკვე მამა დავითის ტერიტორიაზე არსებულ მდგომარეობას მოგახსენებთ. ჯანმრთელობას უსურვებ ჯვარი ეწეროს ნინილონ გურაშვილს და ჩვენს ოპერატორს გურამ ხურაძეს. ჯანმრთელად იყვნენ. მასველი შემდეგ ჩართვებიდან შვანიას ქუჩიდან და არა მხოლოდ სანამ ნინი შემოგვიერთდება შემდეგი ლოკაციიდან, მოდი დანარჩენს მივხვდეთ, ყველაფერი დანარჩენისთვის კი სტუდიაში ანა ლოპიაშვილია, რომელსაც მივესალმები და ბედნიერ დღეს უსურვებ ჩვენს მაყურებელთან ერთად. მშვიდობის, გიორგი, მივესალმები მაყურებელს და სულ რამდენიმე წამში უკვე ბიზნეს სიახლეებით ვაგრძელებთ საქმიან ეთერს. საბიუჯეტო ორგანიზაციებისათვის მობილურ სატელეფონო მომსახურებაზე ახალი ტენდერი უკვე შეცვლილი პირობებით გამოცხადდა. ბაზარზე მოქმედ 3 ფიჭურ ოპერატორს განცხადების წარდგენის ვადა Pirveli მარტის 13 საათამდე აქვს. გამარჯვებული კომპანია ან კომპანიები დაახლოებით 260,000 აბონენტს 2019 წლის 31 იანვრის ჩათვლით მოემსახურებიან. შეიცვალა ტარიფებიც ინტერნეტ მომსახურებაზე. თუ ძველ პირობებში მაგალითად 15 გიგაბაიტის ფასი დაახლოებით 4
ლარი და 99 თეთრი იყო, ახალი პირობებით იმავე ფასად აბონენტს მხოლოდ 5 გიგაბაიტიანი პაკეტის შეძენა შეეძლება. 3 ლარი და 99 თეთრი 5 გიგაბაიტის ნაცვლად უკვე 3 გიგაბაიტის შეძენის საფასური იქნება. წინა ტენდერში მხოლოდ ბიონმა, ანუ ბილაიმმა მიიღო მონაწილეობა, შეგახსენებთ, თუმცა ეს ტენდერი შეწყდა, ისი ერთ-ერთი მიზეზიც ტენდერში მხოლოდ ერთი პირის მონაწილეობა იყო. ბათუმში ყოფილი ბითმაჟის ტერიტორიაზე ახალი საწარმოები გაიხსნება. ტერიტორია კომპანია ვიქტორია გაზბეტონმა იყიდა, რომელიც სახელმწიფოს 2.940.000 ლარს გადაუხდის. ამ პირობის თანახმად მიწის ნაწილზე სასაწყობე მეურნეობა მოეწყობა. ასევე უნდა შეიქმნას ენერგოეფექტური ბლოკის, ხისა და ლითონის ნაწარმის მწარმოებელი საწარმოებიც. პირობით ინვესტორმა დაღეგეს გარეშე 3 მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა განახორციელოს და 100 ადამიანი დაასაქმოს. ქართული ღვინის წარდგენა პოლონეთის ქალაქებში ზაკოპანესა და კრაკოვში მოხდა. ღვინის ეროვნული სააგენტოს კონტრაქტორი კომპანია მილინოვას ორგანიზებით ზაკოპანეში ქართული ღვინის დეგუსტაცია სამთო-სათხილამურო სპორტის სახეობების თასის გათამაშების ფარგლებში მოეწყო, სადაც სტუმრებს ჰქონდათ შესაძლებლობა დაეგემოვნებინათ სხვადასხვა სახეობების ქართული ღვინოები. მილინოვას ორგანიზებულ ღონისძიებაზე კი კრაკოვში ქართული ღვინო ქალაქის მთავარ მოედანზე მდებარე ეროვნული მუზეუმის ერთ-ერთ დარბაზში იყო წარმოდგენილი. ღონისძიებაზე 200-მდე სტუმარი იყო მიწვეული. 2018 წელს მთიანი აჭარის და ბათუმის ტურისტული მარშრუტების მიმართულებით გიდების გადამზადება გაგრძელდება. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი რეგიონში გიდების მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით უკვე ტრენინგებს ჩაატარებს. წარმატებულად შეფასდა მთიანი აჭარის მიმართულებით გიდების გადამზადების გასული წლის პროექტი. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ტურისტული პროდუქტების განვითარების სააგენტოს დირექტორის განმარტებით, ტურისტულ მარშრუტებზე გადამზადებული გიდების 50% ზაფხულის ტურისტული სეზონის განმავლობაშივე დასაქმდება. ივლისსა და აგვისტოში კი თითოეულმა გიდმა მთიანი აჭარისა და ბათუმის ტურის მიმართულებით საშუალოდ 12 ექსკურსია უკვე ჩაატარა. მარიოტის მერვე სასტუმროს საქართველოში ალიანს ჯგუფი ააშენებს, ეს ინფორმაცია პროფეტი ჯორჯიამ გაავრცელა. კომპანიის გენერალური დირექტორი და თანადამფუძნებელი ამბობს, რომ სასტუმრო მარიოტი ალიანს Pirveli's 54 სართულიანი სათამბჯენის პირველ 12 სართულს დაიკავებს, ზედა სართულებზე კი უკვე ექსკლუზიური აპარტამენტები განთავსდება. ქართულ სამშენებლო დეველოპერულ კომპანია ალიანს ჯგუფსა და სასტუმრების მსოფლიო ლიდერ ქსელ Marriott International შორის ხელშეკრულებას ხელი 2018 წლის 8 თებერვალს ციურიხში მოეწერა. ალიანს ჯგუფისთვის ეს Marriott International-თან გაფორმებული უკვე მეორე ფრანჩაიზული შეთანხმებაა. 2017 წელს თბილისის საერთაშორისო აეროპორტის გავლით ყველაზე მეტი ტვირთი ქართულმა ავიაკომპანიამ Bravo Air-მა და ბელარუსულმა Rubistar-მა გადაზიდეს. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მონაცემებით 2017 წელს თბილისის საერთაშორისო აეროპორტის ტვირთბრუნვამ ჯამში 31.723.525 კილოგრამი ტვირთი გაატარა. ავიატვირთბრუნვის 8%-იან წილებს აკონტროლებენ კარგად ტუქს Ethiopian Airways და Turkish Cargo. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მონაცემებით გადაზიდული ტვირთების წილობრივი გადანაწილება კი ჯამში ასე გამოიყურება. ძირითადად სატვირთო ავიაკომპანიების შორის მონაცემებს, როგორც უკვე აღვნიშნე, ქართული კომპანია ლიდერ პოზიციას იკავებს, მასთან ერთად 19%-ის ფლობელია Rubistar-ი, მას მოყვება 8%-ით შემდეგ უკვე Cargalux-ი, Turkish Cargo, Silkway Airlines-ი, Etihad Airways-ი, ასევე 3% აქვთ Alpha Air-ს და Air Storks და კიდევ ერთი ქართული კომპანია არის 1%-ით წარმოდგენილი TCA. ჩინეთი კი ევროპის მარშრუტზე გადის და ახალი მატარებელი გაეშვა. სააგენტო ტრენდი სინჰუანზე დაყრდნობით წერს, რომ მატარებელი ჩრდილო-დასავლეთ ჩინეთიდან ურუმჩიდან გამოვიდა და ტვირთი ნეაპოლში უნდა ჩაიტანოს. მატარებელი გაევრის ყაზახეთს, გადაკვეთს კასპიის ზღვას და ბაქოს ახალი საერთაშორისო საზღვაო პორტის გავლით უკვე საქართველოსკენ გამოემგზავრება. საქართველოში ბოლო წერტილი ფოთის პორტია, საიდანაც ტვირთი შავი და ხმელთაშუა ზღვების გავლით ნეაპოლში ჩავა. მულტიმოდალური გადაზიდვები მარშრუტი 10500 კილომეტრზეა გადაჭიმული და ეს გზა ტვირთმა 25 დღეში უნდა დაფაროს, რაც ორჯერ ნაკლებია საზღვაო მარშრუტთან შედარებით.
საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტოს აღმასრულებელმა დირექტორმა განაცხადა, რომ შტატები რუსეთს ნავთობმოპოვების მოცულობით მიმდინარე წელს თუ არა 2019-ში აუცილებლად გაუსწრებს. ტორფული მოპოვება ამერიკაში ძალიან განვითარდა, ტემპი მაღალია, შტატები ნავთობმოპოვებელი ქვეყანა ნომერ პირველი გახდება, ამბობს ის, რომლის სიტყვებსაც სააგენტო როიტერი ავრცელებს. ნედლი ნავთობის მოპოვება შტატებში გასულ წელს 1970-იანი წლებიდან პირველად ასდა დღეღამეში 10 მილიონი ბარელის ნიშნულს და საუდის არაბეთს გადაუსწრო ამონაცემებით. Apple-ი წელს 3 ახალი iPhone-ის გამოშვებისთვის ემზადება. ეს ინფორმაცია უკვე Bloomberg-ს ეკუთვნის. სააგენტო იტყობინება, რომ დაგეგმილია ყველაზე დიდი iPhone-ის გამოშვება, რაც კი ამ დრომდე ბაზარზე წარუდგენიათ. ასევე iPhone X-ის ბიუჯეტური ვერსია. სააგენტოსთან საუბრის ეს წყარო აღნიშნავს, რომ ამ გზით Apple-ის მომხმარებელთა უფრო ფართო ფენის მოთხოვნების დაკმაყოფილების იმედი აქვთ. უფრო კონკრეტულად კი ახალ smartphones კოდური სახელით D33 ექნება და მისი ეკრანი საკმაოდ დიდი იქნება და გამოყენებული იქნება Face ID სკანერიც. ასევე ვრცელდება ინფორმაცია, რომ დიდ iPhone-ს და განახლებულ iPhone X ექნება ახალი პროცესორი A12 და გამოვა ოქროსფერ ფერშიც. ასეთი ამბები იყო ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში, წინ საავტო მიმოხილვა გულდება ასევე საინტერესო სიახლეებით. $32 ცვლილება არის დოლარი ლარის ცვლილში 2.47 შეადგინა ლარმა კვლავ იგი ნელ-ნელა იხრება 2.48-სკენ იდეაში გაუფასურდა ევრო რომლის კურსი 3 ლარი და 5 თეთრია მაშინ როცა აბსოლუტურად ანალოგიურად ფიქსირდება ტრენდი ამ დღეების განმავლობაში ლარი ევროსთან მიმართებაში შესაბამისად ევროს ცვლილებაც დაახლოებით გახლავთ 32 თეთრიანი გაუფასურებულია თურქული ლირა და ასევე გაუფასურდა ფუნტი იგი 3 ლარი და 46 თეთრი ეღირება საქართველოში ეკონომიკის გაჯანსაღება მას ხელს უწყობს საბანკო სისტემის განვითარებას სამის შესახებ სარეიტინგო სააგენტო Moody's აღნიშნავს საბანკო სისტემის გრძელვადიან ხარდაჭერად სააგენტო რეგულატორულ და სამართლებრივ რეფორმებს ასახელებს სარეიტინგო სააგენტო მიმდინარე წელს საქართველოში ეკონომიკის 4.2%-იან ზრდას პროგნოზირებს ხოლო გაისადკი 4.5%-იან ეკონომიკურ ზრდას გვიქადის მოკლედ Moody's-ის ანალიტიკოსები თვლიან, რომ საქართველოს ეკონომიკა მცირე ზომისაა, მცირე ქვეყანაში სიმდიდრის მაჩვენებელს, რაც მას საკმაოდ გრძნობიარეს ხდის საგარეო შოკების მიმართ, ასევე გეოპოლიტიკური რისკების და მაღალი დოლარიზაციის მიმართ. აი ამას აღნიშნავს სააგენტო. მისი ანალიტიკოსის ალექს ფილიპიდეს განცხადებით კი ბანკების და კრედიტების მაჩვენებელი უმეტესად საცალო და მცირე ბიზნესის ესხების ფონზე იზრდება. მსხვილ კრედიტუნარიან კორპორაციებს უკვე თავად შეუძლიათ კაპიტალის ბაზარზე წვემა. ამბობს Moody's-ის ანალიტიკოსი. ასევე აღნიშნავს Moody's-ი, რომ ქართული საბანკო სისტემა კარგად კაპიტალიზირებულია. კაპიტალის დამატებითი მოთხოვნები კი განსაკუთრებით მსხვილი საბანკო სისტემებისათვის გააძლიერებს დანაკარგების ან პოტენციური ზარალის განეიტრალების შესაძლებლობას და მხარს დაუჭერს სისტემის სტაბილურობას. 2017 წლის დეკემბერში ეროვნულმა ბანკმა ბანკებისათვის კაპიტალის დამატებითი მოთხოვნის შესახებ გააკეთა განაცხადი, რასაც ბაზელ 3 სისტემა ითვალისწინებს. დამატებითი მოთხოვნები ბაზელ 3-ის ფარგლებში 2018 წლის სექტემბრიდან ამოქმედება აღნიშნავს სააგენტო და აქვე ამატებს, რომ ბანკების მომგებიანობა სამომავლოდაც შენარჩუნდება, თავარი რისკი კვლავ დოლარიზაციის მაღალ მაჩვენებელს ასახელებს. მიუხედავად იმისა, რომ მთავრობამ დოლარიზაციის 10 პუნქტიანი გეგმა წარადგინა, რომელსაც მიჰყვება ხელისუფლება, მაღალი დოლარიზაცია კვლავ გავლენას ახდენს საბანკო სისტემაზე, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ ხდება ლარის გაუფასურება, ესეც Moody's-ის ანგარიშში აღნიშნული. Აცია. კომერციული ბანკების საკრედიტო დაბანდების მოცულობა არარეზიდენტებზე გაცემული სესხების ჩათვლით კი 2018 წლის იანვარში წინა თვესთან შედარებით 103 მილიონი ლარით გაიზარდა.
ანუ საუბარია ზრდაზე 2.6%-ით და მიმდინარე წლის 1 თებერვლისთვის 21 მილიარდ 900 მილიონს მიაღწია. ამავე პერიოდში ეროვნული ვალუტის გაცემული შესახების მოცულობა 426 მილიონ 600.000 ლარით, ანუ თითქმის 5%-ით არის გაზრდილი, ხოლო უცხოური ვალუტით გაცემული შესახების მოცულობა 323 მილიონ 600.000 ლარით შემცირდა. მოდი მოვიმზადოთ ახლა უკვე ამინდის პროგნოზისთვის, ასე ჯობს. ყველა არის მოლოდინში ამ ყველაფრისა, თან დედაქალაქში და სრულად საქართველოში უკვე ცხრის ნახევარით შესრულდა. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციები და ცნობები ამინდთან დაკავშირებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთით მდგარი ცივი ჰაერის მასებისა და შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსაოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლენობის მომატება, უმეტესად უნალექოთ აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან შესაძლოა იყოს ნისლი. საქართველოში ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში იქნება 16 გრადუსი, ბათუმში დღეს განმავლობაში 18 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმუმ ისევე როგორც ქობულეთში. რაც შეეხება აქაც ანალოგიურად 18 გრადუსი ამოსაოდნელი და უნალექოთ ჩაივლის უმეტესად დღე. ქუთაისში მთლად 20 გრადუსია ნავარაუდები, ზუგდიდში კი 19. ოზურგეთში დღის განმავლობაში ტემპერატურა 19 გრადუსს მიაღწევს, ონში 15, გორში 15 გრადუსი იქნება ასევე, ცხინვალში კი მხოლოდ 14. მარნეულში მაქსიმალური ტემპერატურა 14 გრადუსი იქნება, რუსთავში 15 გრადუსი დაფიქსირდება, ახალციხეში 13 გრადუსია ნავარაუდები, ბორჯომშიც ანალოგიურად 13 გრადუსი იქნება, ბაკურიანში კი მხოლოდ 9. ახალქალაქში 7 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, სტეფანწმინდეში 4, თელავში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 14 გრადუსი იქნება. რაც შეეხება დედაქალაქს, მართალია დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს დღის განმავლობაში, ოღონდ უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე, დილით ცოტა ნისლცაც შენიშნავთ. დღის მაქსიმალური ტემპერატურა კი დღეს იქნება 14 გრადუსი და სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარიც არ დაგვირიცხავს მთელი დღე. დიდი მადლობა. მადლობა ჩვენ მაყურებელს, რომ დილას საქმიანად იწყებენ და აგრძელებენ, ცხადია. ამისათვის გჭირდება სულ მცირედი პაუზა, რომ TV Pirveli და BMG საკუთარი შემოსავლები შეივსოს. რეკლამის დროა TV Pirveli. აპრილიდან ქართულ ბაზარზე ახალი მობილური აპლიკაცია გამოჩნდება, რომელიც შოპინგის მოყვარულებს განვადების პროცედურებს ბევრად გაუმარტივებს. OK საშუალებით მომხმარებელს სხვადასხვა პროდუქციაზე უფასო განვადების გაკეთება სახლიდან გაუსვლელად ძალიან მარტივი რამდენიმე ოპერაციით შეეძლებათ. კიდევ რა შესაძლებლობას გვთავაზობს ახალი პროდუქტი, ვნახოთ ჰანუკა ჭოხატის სიუჟეტი და სტუმარი კიდევ უფრო მეტ საინტერესო დეტალს გაგვაცნობს. ალბათ ბევრისთვის წარმოუდგენელია თუ როგორ შეიძლება სულ რამდენიმე მარტივი მოქმედებით ჩვენთვის სასურველი ნივთი განვადებით. ბანკებთან ზედმეტი ურთიერთობის გარეშე შეიძინო. ამ ყველაფერს კომპანია OK ახალი ინოვაციური აპლიკაციის შესაძლებელს ხდის. პროცედურა მარტივია. აპლიკაცია ბიომეტრიული იდენტიფიკაციის მეშვეობით დაკრედიტების საშუალებას იძლევა. მომავალში მთელი მსოფლიოს ეკონომიკა ვითარდება ციფრული მიმართულებით და ინტერნეტი წლიდან წლამდე უფრო მნიშვნელოვანი ხდება და ადამიანები ეჩვევიან მათი მოთხოვნილებები, ასე ვთქვათ, სახლიდან გაუსვლელად არის ყველანაირი სერვისი და პროდუქტის მიღების საჭიროება. ეს პლატფორმა აძლევს ამის საშუალებას ნებისმიერ მომხმარებელს. შეუძლიათ ისე რომ ბანკში არ მივიდნენ დამატებითი რაღაც ბიუროკრატია არ გაიარონ, ხელმისაწვდომად გახადონ ნებისმიერ ნივთის შეძენა, სერვისის მიღება იაფად და თანაც უპროცენტოდ. კომპანია OK ახალი პროდუქტის პრეზენტაცია გამართა, რითაც დაინტერესებულ პირებს აპლიკაციის უნიკალური თვისებები გააცნო. როგორც კომპანიის მენეჯმენტი აანონსებს, აპლიკაციის გამოყენება როგორც iOS სისტემისთვის, ისე Android-ებისთვის აპრილიდან უკვე ხელმისაწვდომი იქნება. ამასთან მომხმარებლები ისარგებლებენ უფასო განვადების სერვისითაც. უფასო განვადების შემთხვევაში არანაირი ხარჯი არ არის მომხმარებლის მხარეს და ეს უფასო განვადებებზეც აქციებიც აი ამ აპლიკაციებში იქნება და სადაც შეიძლება დაინახავენ რა ამოგვექცე ამ ბრენდს, მაგალითად არ ვიცი ისიპარს აქვს უფასო განვადება, შეუძლია წავიდეს და ნივთით უღირს დაუშვათ პარფიუმი 300 ლარი, სასურველ თვეებზე აირჩიოს, თქვა 10 თვეზე გაყოს ეს 300 ლარი და ყოველთვიურად გადაიხადოს მხოლოდ ამ 300 ლარის ეკვივალენტი. განვადების აპლიკაცია ხელმისაწვდომი იქნება უკვე აპრილიდან.
აპრილის ბოლოდან ამუშავდება ყველა ჩვენს პარტნიორ ქსელში, რომელიც ძალიან ფართო სპექტრი არის. ეხლა არ ჩამოვთვლი, 270 მერჩანტი არის, შეუძლია ჩვენ მომხმარებელს შემოვიდეს ჩვენს საიტზე OKG-ზე და ნახოს ის პარტნიორების ლისტი. OK ქართულ ბაზარზე 2015 წლიდან ოპერირებს, რის შემდეგაც უწყვეტი განვითარების სტრატეგიის ინოვაციური ტექნოლოგიების გამოყენებით ინარჩუნებს. კომპანიის ერთ-ერთ პროდუქტს ონლაინ პლატფორმა ჰიპოჯიც წარმოადგენს, რომელიც 2016 წლიდან ფუნქციონირებს. სამომავლო განვითარების კუთხით კიდევ მრავალი ცვლილება იგეგმება საქმიანობაში, კი უცვლელი მხოლოდ ციფრული ტექნოლოგიების მზარდი როლი რჩება. დილიდან საინტერესო გეგმების დაწყობას დარწმუნებული ვარ, ბევრი შეუდგებოდა და კიდევ უფრო უკეთესად რომ გავარკვათ ამ გეგმებში, როგორ შეიძლება დავაწყოთ და დავგეგმოთ. ნიკოლოზ ფერიაშვილს OK-ის მართულ პარტნიორს მასმეძლობთ საქმიანი დილაში მოგესალმებით. მადლობა მოგზანებისთვის. საკმაოდ საინტერესო შეთავაზებასთან გვაქვს საქმე, როგორც სიუჟეტიდან შევიტყვეთ. მე მინდა პირველ რიგში ვიკითხო, ვისთვის არის ეს აპლიკაცია განკუთვნილი, საიდან გაჩნდა იდეა, რომ ასეთი შესაძლებლობა ყოფილიყო ხელმისაწვდომი. და გადავალ დანარჩენ დეტალებზე მოგვიანებით. იდეაში აპლიკაცია ყოველთვის არის, ანუ ვინც განმოდების მომხმარებელი არის, დაწყებული პრემიუმ სეგმენტიდან, ანუ გაგრძელებულ ან ჩვეულებრივი ნაკლებად შემოსავლიანი სეგმენტის გათვალისწინებით და პრემიუმ სეგმენტის რატო ვიძახი, რომ ამ აპლიკაციაში არის ფუნქცია, სადაც შეგიძლიათ უფასო განმადებით ისარგებლოთ. კიდევ ერთხელ ავხსნიან უფასო განმადების ხშირად ჩნდება და უფასო და თან უფასო ვიცით, რომ არაფერია არის ეკონომიკაში. თუმცა უფასო რატომ არის? იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ფოკუსირებული ვართ განმადებებზე. შესაბამისად ანუ ვერტიკალურად ვართ ინტეგრირებული საცალო ბაზარზე და საცალო მოვაჭრეები, დიდი ქსელები, OK-ის დამფუძნებლებიც არიან, მაგალითად IC არის. სხვა მომავალში სხვა მერჩანტებსაც ვფიქრობთ, რომ ჩვენ დამფუძნებლებში შემოვიდნენ და აქედან ვიღებთ ფასდათმობას, ანუ ამ ქსელებიდან ვიღებთ ფასდათმობას. გავიგებ ბიზნეს მოდელი, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, მსხვილი ვენდორები თავად არიან ინტეგრირებული თქვენთან და სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუტების გვერდისავლით, რომელიც მათ სურთ თუ არ შეუძლიათ ცალკე ყავდეთ როგორც განმადების შემთხვევაში, მაგრამ როცა OK-ია ნაკლებად უკვე სარგებლობ ამ ყველაფრით, არიან პირდაპირ ინტეგრირებული OK-ს და აქედან გამომდინარე აკეთებენ საკუთარი პროდუქციის. სწორად. არ გვაქვს ფასდათმობა ჩვენთან, მომხმარებელს საშუალებას უძლევთ, რომ მათთვის გახდეს უფასო. ეხლა უფასო გავადება რატო დავარქვით, იმიტომ რომ 0%-იანი განმადების ტერმინი არსებობს, თუმცა ამ შემთხვევაში 0%-იანი განმადებას ხშირად ხარჯები მომხმარებლის მხარეს ერთვის ხოლმე. ჩვენ შემთხვევაში უფასო განმადების შემთხვევაში არანაირი ხარჯი არ არის, არც საკომისიო. ისევ სიუჟეტის სინქრონიდან კომენტარიდან რომ გავშიფროთ, თუ სუნამო ღირსამასლარი, როგორც მაგალითს ყოფოდით, თქვენ მას OK-ის და კონკრეტული შეთანხმების საფუძველზე იღებთ პირობითად 270 ლარად, მაგალითად, თუნდაც და ეს სხვაობა რეალურად არის თქვენთვის ის მოგება, რასაც ამ მომსახურებაში იღებთ, როგორც OK-ის შემქმნელები ამ შემთხვევაში, სამაგიეროდ მომხმარებელი იხდის ზუსტად იმ თანხას, რაც თქვათ კონკრეტულ მაღაზიაში ერთჯერადად შეიძლება. თან განმადებით, თუმცა არა. კი ბატონო, ამიტომ მომხმარებელს არ ქნებოდა შანსი ნებისმიერ შემთხვევაში, ხო მაღაზიაში ხო შედიხართ თითქოს რაღაც დამიკელი ფასი. არ არის. ხო, ჩვენ ამ სტაბილურად ეს ფასდათმობა გვაქვს და აქედან გამოდი. უფასო განმადება შეიძლება გავრცელდეს თქოს 1 წელი, შეიძლება გავრცელდეს 6 თვე, ანუ რა სადამდე წყობის რაღაც ეს ფასდათმობა. იქამდე ამ მობილურ აპლიკაციაში ინტეგრირებული იქნება ეს ფუნქცია, გამოჩნდება სად არის რომელ ობიექტებშია უფასო განმადება და რამდენი ხნით, რამდენი თვით შეუძლიათ ისარგებლოს მომხმარებელმა ამ განმადებას. ანუ ოფერებია. არის ზედა და ქვედა ზღვარები, მათ შორის თანხაზე ან ვადაზე რამდენი ხნით შეიძლება? ვადა 1 წელია მაქსიმალური. განჩვენ უფრო სამხმარებლო პროდუქტების კუთხით ვართ ინტეგრირებული, მაგალითად ფეხსაცმელი, ტანსაცმელი, პარფიუმერია, რომელიც ამ თავის დროზე ფიქრობთ, ეგონა რომ ფეხსაცმელი განმადებით არ გაიყიდება. თუმცა ძალიან წარმატებულად იყიდება და გეტყვით, რომ დაახლოებით 90% ონლაინ მაღაზია ვახსენებ, ჩვენ 90% იყიდება განმადებით.
საინტერესო სტატისტიკა, რომელიც აქამდე ნამდვილად არ გამიგია. საშუალო ორდერი თან არის 300 ლარი, რაც არ არის დიდი, თუმცა ჩვენი ქვეყნის რეალობა ეგეთი არის. სანამ შევალთ თქვენ ვებგვერდზე და ვნახავთ სრულ ჩამონათვალს, რომელ კონკრეტულ ბრენდებთან და მაღაზიებთან გაქვთ ამ შემთხვევაში უკვე გაფორმებული შეთანხმება. თქვენ რა ტიპის მაღაზიები შეგიძლიათ გამოარჩიოთ? ანუ დაინტერესებული საზოგადოება, აი თქვათ რა ტიპის ბრენდებს შეიძლება რომ შეხვდეს ამ ასეთი შეთანხმებით? ძალიან საინტერესო ბრენდები არის, დიდი ქსელური მაღაზიები, რაც არის საქართველოში წარმოქმნილი პრაქტიკულად ყველა უყავს. ანუ აი ისე არ ვახსენებთ, აი ისე არის ჯეოქსი, ეკო, სკეჩერსი, შუზ გალერი, ხო? ანუ პრაქტიკულად ყველა კორსო იტალია, მათ შორის, რომელიც ძალიან საინტერესო ხაზია. მაგას რამდენად არის საინტერესო თანხის ნაწილობრივი მიღება, თუ თქვენ ერთიან ანაზღაურებას ახდენთ და თქვენ შემდეგ ივსებთ უკვე მომხმარებლისგან თანხას? ჩვენ პირდაპირ ვხდით ჩვენს მომწოდებელს, ჩვენ ვენდორს. ანუ მათთვის რისკი ფაქტობრივად არ არსებობს იმის, რომ რა თქმა უნდა, არის. აპლიკაცია ყველანაირ სისტემაზე იქნება მორგებული და აპრილიდან იქნება აპრილის ბოლოდან გაშვება და iOS-ი, Android-ი, ნუ რაც ძირითადი დღეს არ შესაძლებელია ამ აპლიკაციის ჩამოწერა თუ დღეს მხოლოდ ვებგვერდის საშუალებით შეიძლება, ჰიპოს საშუალებით შეიძლება. დღეს განვადება ჩვენ ისედაც გვაქვს ჩართული, მაგალითად ისი პარიზშიც გვაქვს, ისი არის ქსელშიც გვაქვს, ეგ ჩორლებრივად მიდიხარ და კონსულტანტი, არა კრედიტ ოფიცერი, როგორც ეს თქვა ბანკების შემთხვევაშია, კონსულტანტი მომენტალურად 5 წუთში აკეთებს ამ განვადებას. თუმცა აი ამ რგოლსაც ხსნით ამ აპლიკაციის მეშვეობით, ან წინასწარ დამტკიცებული განვადების ლიმიტი ექნება მომხმარებელს მივა მაღაზიაში და მხოლოდ აი ნივთს არჩევს და QR კოდზე მინათებით მობილურის განავადებს სასურველ ნივთს. მაგრამ ეხლა შეუძლია რომ ადგილზე განვადებით ისარგებლოს ამ ჩვენი სოფტით, ინტეგრირებული სოფტით, რომელსაც კონსულტანტს უდგას ეს სოფტი და დაახლოებით 5 წუთი ჭირდება ამ პროცედურას. გარდა ამისა, ჰიპოჯი ვახსენე და ჰიპოჯიზეც ინტეგრირებული აპლიკაცია OKC, რომელიც განვადება დისტანციურ განვადების საშუალებას იძლევა და აი ბანკებისგან განსხვავებით კიდე აღნიშნა, ხო, ჩვენ გვინახია, ხო, ონლაინ მაღაზიებში, სადაც ბანკებსაც აქვს ჩაშენებული განვადების აპლიკაციები, ამ განვადება შეიძლება, თუმცა აქ რა ხდება, ბიუროკრატიული პროცესი არის პატარა და საკმაოდ არასასრული, იმიტომ რომ ონლაინ მაღაზიის ხიბლი მთელი ის არის, რომ სახლიდან უკვეთა და სახლში მინდა მივიღო ნივთი, ანუ თუ ჩვენ ბანკით გამოვარდეთ, აუცილებელია რომ რომელიმე ბანკის ფილიალში მივიდეთ და ხელშეკრულებას მოვაწეროთ ხელი და შემდეგ მივიღოთ ნივთი და ჩვენ შემთხვევაში, როგორც კი აპლიკაციას შეავსებს ონლაინ რეჟიმში, ან მისდის ჩვენ განსაკუთრებულ პირობებს ხოთ აპლიკაციის შევსებისას აპლიკანტისაგან. მე რაც ნახე, არის საჭიროება პირადობის მოწმობის სკანერის და აქაც მაქვს კითხვა, რამდენად დაცული არის ამ შემთხვევაში პირადი მონაცემები, როდესაც სკანირებით ხდება თუნდაც აპლიკაციაზე ამ ინფორმაციის განთავსება. ანუ ეს პირადი მონაცემები ჩვენ გადმოვუგვეცემა, ამაზე მე დაეთანხმოს ან პირადი მონაცემების დამუშავების წესს მომხმარებელი და თუ ეთანხმება, ჩვენ მაქსიმალურად უზრუნველყოფთ, რომ არ მესამე მხარეზე არ გავრცელდეს ეს ინფორმაცია, ანუ ჩვენთან შეინახოს. შესაბამისად, ანუ რაც წესი არის, რომ პირადი მონაცემების დამუშავების წესები არსებობს, იმ წესებს ყველანაირად ვიცავ. რაც შეეხება თანხის შევსებას, როგორ ხდება, თქვათ, მიბმული არის ანგარიშზე, თუ უშუალოდ შენატანი ჭირდება, ან გადარიცხვის განხორციელება ჭირდება, თუ თქვენ ავტომატურად, თქვათ, ჩამოჭრის პრინციპს როგორც ვეძახით ხოლმე ანგარიშზე დაირექტებითი. ხო, ანუ დაირექტებითი არ ხდება, ეხლა შემოვიდეს კანონი და ამ ესეც მომავალში ხდება, რა არის დაირექტებითი, რომ ბარათი მიაბა და პირდაპირ ჩამოგიჭრას. მომავალში ალბათ ესეც იქნება. თუმცა ეხლა ამ ეტაპზე შეუძლიათ paybox-ებიდან გადადახდა კომუნალურებიდან, ინტერნეტ ბანკით, ვინც არ გიყოლოს კომუნალურებში ჩვენი კომპანია მოცემულია და შეუძლია რომ ყოველთურად ჩვეულებრივად გადაიხადოს იქიდან და ასევე გადმოუწყოს საშუალებებით. არსებობს თუ არა რაიმე შეზღუდვა, მაგალითად ეგრეთ წოდებულ შავსიაში მყოფი ადამიანებსაც როგორც ვეძახით ხოლმე. აი წინაზე საინტერესო იყო ეს მაგალითად პასუხი ხო ჩვენ იქიდან გამომდინარე რომ ან მუშაობთ დაბალ სეგმენტზეც შავსიაში არა, იმიტომ რომ შავსია უკვე ისეთი არის რომ ერთხელ თუ ადამიანი ვიღაცას არ იხდის, ყოველს არ იხდის რა ესეთი.
პრინციპი იმუშავებს მაგრამ თუმცა უფრო ნაკლებად ვითხოვთ დაუშვათ სახელმწიფო დამოუკიდებლობა პრაქტიკულად 51% ჩვენ პოპულაციის თვითდასაქმებულია რთული არის მათი შემოსავლების დაწოლომდე და ანუ გადმოიწვევს ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს საქართველოში. ამ ყველაფერს ჩვენ ვითვალისწინებთ და უფრო გამარტივებულად ვაძლევთ კრედიტს მოყვარს ბიზნეს რისკები ასეთი ხო ამ შემთხვევაში ან ჩვენ გვაქვს მერჩანტთან რაღაც ის ფუფუნება რომ ჩვენ დეფოლტ რისკები გავითვალისწინოთ ან გაფუჭების რისკები გავითვალისწინოთ და რისკ პრემიუმი გვაქვს მანდ რომ მოკლედ გადავფაროთ ის წარსული ბანკირული გაქვთ და ესე გამოდის. მე წარმატებებს გისურვებთ. თან 2015-დან არის ხო ამოქოქილი ეს ბიზნესი? 2015 წლის დეკემბერში გავაცხადა. დაიწყარდა ხო? კი, ეს ბიზნესი და იმის მერე ძალიან ბევრი ანუ პრაქტიკულად ბევრი მოდიფიკაცია გაიგრა. რენტო ბაზის მოთხოვნებისთვის ზუსტად გვეპასუხა და რა სურს რიტეილერებს, ანუ ეს ქსელს და რა სურს მომხმარებელს და ეხლა მე ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი წერტილს შევედით და ამ აპლიკაციას მეშვეობით ვფიქრობ ძალიან საინტერესო პროდუქტ შევთავაზებთ ბაზარს რაჭაში ოპერებისთვის თან დილას რო გაიგრძებს იფიქრებს რომ რა იყოს გამადები და ყველას ახლა ამ თქვა 100 ლარი რო გვიდევს ჯიბეში ხო ის 100 ლარი რაღაცა გვინდა სუმა მოასლარიანი ცოტა დაბალფასიანია მაგრამ რაღაცა შეუულია ერთ-ერთ არა 200 ლარი გვიდოს მაგრამ იმ 200 ლარს ხო ალტერნატიული ღირებულება აქვს ან გვინდა რომ მაგალითად სხვა რაღაცა მეგობარი დავყავთ შეცად შეუძლია ის გააკეთოს და პლუს იყიდოს იმიტომ რომ დამატებითი ღირებულების გადახდა არ უწევს ხოლმე ხო უფასო გავადების შემთხვევაში ანუ რაზღვის ის ნივთი იმას იხდის შესაბამისად არსებული ფული შეუძლია რომ ალტერნატიული ღირებულება უკეთესი მისცეს წარმატებები დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ეს კომპანია OK-ის მართველი პარტნიორი ნიკოლოზ ფერიაშვილი ძალიან საინტერესო ამბით და ძალიან საინტერესო აპლიკაციით OK-ისთან დაკავშირებით სულ მალე ინფორმაციას უკვე bm.gz-ზე და ჩვენ Facebook გვერდზე ნახავთ. მე მათ წარმატებებს ვსურვებთ. გავიდით რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით. რა შენიშვნები აქვს ბიზნესს შრომის უსაფრთხოების კანონ პროექტთან დაკავშირებით? როგორ აფასებს ლაშა პაპაშვილი უცხოელებზე მიწის მიყიდვის აკრძალვის რეგულაციის გავლენას? და საქართველოში საერთაშორისო ბრენდი რამადას პირველი სასტუმრო რამადა ენკორ თბილისი გაიხსნა. ბათუმში მდებარე სასტუმრო ლეო გრანდე კი, რომელიც რამდენიმე თვის წინ ხანძრის შედეგად დაზიანდა და სადაც ამ დრომდე საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს, მიმდინარე წლის გაზაფხულზე ფუნქციონირებას განაახლებს და ის ახალი ბრენდის ქვეშ. ის სახელი ბელმონდი იქნება, იფუნქციონირებს. წარმატება ქართულ ჰოსპიტალიტი სექტორს, წარმატებები მთელ ტურისტულ სექტორს და ქართულ ეკონომიკას და რა ხდება და რა სიახლეებია ბიზნესსა და ეკონომიკაში ჩვენს მეორე ბლოკში კვლავ ანა გვერდება ლაპიაშვილი ბატონო სანამ ბიზნეს სიახლეების კიდევ ერთხელ გამშვების გიორგი სანამ ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილზე გადავალთ ნინი ლონგურაშვილი უნდა შემოგვერდეს ამჯერად როგორც დაანონსა თავად მამადავითის ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიიდან ეს კიდევ ერთი ადგილია სადაც სავარაუდოდ მშენებლობისთვის კიდევ ერთი კლდე იჭრება და ადგილზე კლდის ჩამოშლის საფრთხე უკვე არაპროფესიონალი თვალით თუ შევხედავთ ვფიქრობთ რომ არსებობს ნინი გვერდება პირდაპირ ეთერში ნინი კიდევ ერთხელ დილამშვიდობის რა ხდება ამ დროისათვის მამადავითის მიმდებარე ტერიტორიაზე და ამ შემთხვევაში სამუშაოები მიმდინარეობს თუ შეჩერებულია პირველ რიგში ეს რომ გითხრა. მოგესალმებით ანა მივესალმები კიდევ ერთხელ საქმიანი დილის მაყურებელს. ანა აქ სამუშაოები მიმდინარეობს გამომდინარე იქიდან რომ ნარიყალასგან განსხვავებით აქ ნებართვა მიღებული აქვს სასტუმროს აშენებაზე. ტერიტორია მთლიანად შემოღობილი არის, თუმცა მე და ჩემი ოპერატორი გურამ ხუნდაძე ახლა შევეცდებით შიგნით შევიდეთ იმისთვის რომ გაჩვენოთ თუ რამხელა მასა არის კლდის მოჭრილი. არ ვიცი კადრი რამ თუ გაჩვენებთ იმ მასშტაბს რამხელაზეც არის აქ კანიონი ამოჭრილი თუმცა
გამომდინარე იქიდან რომ ნებართვა აქ გაცემულია მაყურებელს მე შევახსენებ რომ და რამდენიმე წლის წინ ჭონქაძის ქუჩაზე დატრიალდა უბედურება ჩამოიშალა კლდე და გაანადგურა ბენზინგასამართი სადგური სადაც დაიღუპნენ ადამიანები და ეს მოხდა ამ ადგილიდან 50 მეტრის დაშორებით მე ჩემ ოპერატორს ვთხოვ რომ გაჩვენოთ ასევე ადგილი აქ არის ერთი ხე შემორჩენილი და ტრადიციულად ალბათ როგორც გვჩვევია ეს ხეც თავისით გახმება და ჩამოვარდება. კადრში თუ ხედავთ არ ვიცი გაჭრილი არის ხის ძირი და საშიშროება არის იმის რომ ხე ჩამოვარდეს. ასევე მინდა ვთხოვო ოპერატორს გამომყვეს და გაჩვენოთ შიგნით თუ რამხელაზე არის კლდის მასა მოჭრილი საკმაოდ დიდი ტერიტორია არის ასევე არის საფრთხე ექმნება ასევე ამ ადგილს მოსახლეობისთვის საკმაოდ ახლოს არის კლდე მოჭრილი იქ სადაც არის საკმაოდ დიდი სამსართულიანი შენობა და ცხოვრობენ ადამიანები გურამ გთხოვ გამომყვე იმისთვის რომ მაყურებელს ვაჩვენოთ აქ არის ფაქტობრივად ეკოლოგიური ჯაჭვის წყვეტა გამომდინარე იქიდან რომ კადრში შევეცდებით გაჩვენოთ როგორ მოდის გრუნტის წყლები ხედავთ ალბათ კადრში თითქმის 50% არის კლდის დასვალებული საკმაოდ მასიურად მოედინება წყალი აი აქაც არის ბოთლის ნაწილი და მოედინება საკმაოდ მასიურად წყალი. საკმაოდ საშიშროება არის, ანა როგორც აღნიშნე აქ კლდის ჩამოშლის, თუმცა ნებართვა აქ ჭონქაძის ქუჩაზე მამადავისთვის ზუსტად ასახვევთან ნებართვა არის გაცემული იმისთვის რომ აქ უნდა აშენდეს სასტუმრო და დღე ეხლა ამ წუთას არ არის სამუშაო პროცესი დაწყებული, თუმცა დღის მეორე ნახევრიდან ალბათ დაიწყება. ჩვენ ახლა გადავდივართ უკვე ჟვანიას ქუჩაზე, სადაც ანალოგიურად საკმაოდ დიდი მასა არის კლდის მოჭრილი, იქ უკვე იწყება შლა კლდის მაყურებელმა იცის, რადგან რამდენიმე დღე აქტიურად მიმდინარეობს ჟვანიას ქუჩის სამუშაო მიმდინარეობაზე გაშუქება და ჩვენ უკვე გადავინაცვლებთ ჟვანიას ქუჩაზე და გაგაცნობთ იქ მიმდინარე სამუშაოების პროცესს თუ რა ხდება ამ წუთებში იქ. ხოთაშორის გრუნტის წყლები და ეგრეთ წოდებული სამშენებლო სამუშაოები რომელიც ვერ აღმოაჩინა ვერც ერთმა ადმინისტრაციულმა ორგანომ გულისხმობ განსაკუთრებით ნარიყალას მიმდებარე ტერიტორიაზე მიმდინარე სამუშაოები რომელზეც ოპერატორი კომპანია დაჯარიმდა ისე ძალიან სწორად შემახსენა საქმიანი დილის ერთ-ერთმა მაყურებელმა გიორგი რაზმაძემ რომ ფანჯარას ვერ გამოცლი თბილისში ნებართვის გარეშე. პირდაპირ ზედამხედველობის სამსახური გადგება და აქ თურმე ნარიყალასთან დაკავშირებით პრობლემას და იმას ვერ მიაგნეს ვერანაირ კვალს და მხოლოდ დაჯარიმებით შემოიფარგლენ. სხვაჩვეულის გრუნტის წყლები ასევე პრობლემა არის მოჭრილ კლდესთან დაკავშირებით იგივე ნარიყალაზე. ნარიყალას მიმდებარე ტერიტორიაზე სპეციალისტების ინსპექტირებისას და აქტივისტების ყოფნისას პირდაპირ დაფიქსირდა ის რისკები, რომელიც ღიად უკავშირდება აბანოების წყალმომარაგებას და ყველა იმ შესაძლო ნაკადებს, რომელიც მომდინარეობს სწორედ ამ თიდან, საიმისოთ, რომ თბილისის ერთ-ერთი ღირსშესანიშნავი ობიექტები, გოგირდის აბანოები შესაძლოა შესაბამისი წყაროს გარეშეც დარჩნენ, რადგან გრუნტის წყლები, რომელიც სწორედ აი ამ ეგრეთ წოდებული ფერდობის გაწმენდითი სამუშაოების შედეგად გამოჩნდა, მიუთითებენ, რომ საქმე გვაქვს სწორედ აი ამ ტიპის წყლებთან. კარგი. მადლობა ნინო ლონგურაშვილს, ჩვენ მას ჟვანიას ქუჩიდან ჩავთავთ სულ რამდენიმე წუთში, მანამდე კი ანა ლაპიაშვილი და ამბები ბიზნესის და ეკონომიკის შესახებ.
ბიზნეს შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონთან დაკავშირებით აქვს გარკვეული შენიშვნები. შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონპროექტი იყო ერთ-ერთი თემა, რაზეც ბიზნეს ასოციაციის და ბიზნეს ომბუდსმენის შეხვედრაზე გუშინ ისაუბრეს. კერძო სექტორს კითხვები ძირითადად კანონის იმპლემენტაციასთან დაკავშირებით აქვს. მიუხედავად იმისა, რომ ბიზნეს ომბუდსმენის აპარატმა შენიშვნები სამუშაო ჯგუფს გადაუგზავნა, მათი ძირითადი ნაწილის გათვალისწინება დოკუმენტში ამ დრომდე არ მომხდარა. ჩვენ გვესმის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად, რომ დაცული იყოს ჩვენი მოქალაქეების, კომპანიაში თანამშრომლების უსაფრთხოება, შრომის უსაფრთხოება. მაგრამ როგორ განხორციელდება ამ კონკრეტული კანონების იმპლემენტაცია, ჩვენ გვაქვს მანდ კითხვები. ჩვენ მქონდა რამდენიმე პუნქტიანი შენიშვნები, სამწუხაროდ ის ძირითადი ნაწილი გათვალისწინებული არ იქნა, ის ეხებოდა გონივრულ ვადებს, ეხებოდა გონივრულ სანქციებს, ეხებოდა ასევე თანაბარ უფლებიანობას დამსაქმებელსა და დასაქმებულ შორის და ზოგადად კადრების საკითხს. ზოგადად ამ საკითხში ჩვენ მიგვაჩნია, რომ რა თქმა უნდა სტანდარტების არსებობა ძალიან მნიშვნელოვანია და უსაფრთხოება ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა მხოლოდ მაღალი ჯარიმები გამოსავალი ამ ნაწილში არ არის. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია კადრების კვალიფიკაცია, რომელიც დასაქმებიან შრომის უსაფრთხოების სამსახურში და რომელსაც უშუალოდ შეხება ექნება ბიზნესთან. ეს უნდა იყოს პარტნიორობის პრინციპზე აწყობილი თანამშრომლობა და არა მხოლოდ სადამსჯელო და სანქციებზე ორიენტირებული. ბანკებს სასოფლო-სამეურნეო სესხების გაცემის პრობლემა შეექმნებათ. ეს უკვე ბიზნესმენ ლაშე პაპაშვილის პოზიცია უცხოელებზე მიწის მიყიდვის აკრძალვის რეგულაციის გავლენის შეფასებისას. ის ამბობს, რომ საკითხი კიდევ ერთხელ დაისვა ბიზნეს ასოციაციის წევრი კომპანიების ბიზნეს ომბუდსმენთან შეხვედრისას და როგორც აღნიშნავს, რეგულაცია სასწრაფოდ შესაძლებელია, რადგან ბანკებს უქმნის პრობლემას როგორც მიწის დასაკუთრების, ასევე შემდგომ მისი რეალიზაციის თვალსაზრისით. ორი უმსხვილესი ბანკი ცით ამ ქვეყანაში ლონდონის ბირჟაზე კოტირებს ამდენად უცხოელი დამფუძნებლები ყავს და მათ დასაკუთრების დიდი პრობლემა აქვს და მე რეალიზაციის ამიწების. შესაბამისად ვერ გასცემენ სასოფლო-სამეურნეო სესხებს და შეზღუდავენ და ეს იმ დროს როცა ჩვენი ქვეყნისთვის ხერხემალი არის სოფლის მეურნეობა და მისი განვითარება სტრატეგია არის ამ ქვეყნის ფიქრობ პრობლემებს ქმნის გადასაწყვეტია სასწრაფოდ. თუ ქვეყანას უნდა რომ იქაც ბევრი ხარვეზია, მე ვიტყოდი მაგ ჯერჯერობით, მაგრამ თუ უნდა რომ არ გასწვდეს უცხოელზე ჩვენი ქვეყნის სასოფლო-სამეურნეო აგრარული მიწა, სხვანაირად დარეგულირდეს, ბანკის პრობლემა არ შეექმნას და ამ სექტორის დაფინანსებას არ შეექმნას პრობლემა პირველ რიგში. საქართველოს ბიზნეს ასოციაცია ბიზნეს ომბუდსმენის აპარატთან ერთად ეგრეთ წოდებული საპოლიციო გამოსახლების წესის ალტერნატიული მექანიზმის შექმნას ან ძველი წესის აღდგენა შეეცდება. საქმის კურსთან ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ წინა პარლამენტის მხრიდან მიღებული გადაწყვეტილება იყო პოპულისტური, რადგან იპოთეკით დაზარალებულთათვის პრობლემა ისევ პრობლემა დარჩა და ერთადერთი შედეგი, რაც ცვლილებებმა გამოიღო, იყო პრობლემის შექმნა უძრავი ქონების ბიზნესში ჩართული ადამიანებისათვის. იმ ადამიანებს, რომელიც უძრავი ქონების ბიზნესში, სექტორში არის ჩართული და დაკავებულია თქო უძრავი ქონების პარტნიორობით, შეუქმნით მნიშვნელოვანი პრობლემები, რომ რეალურად ამ სექტორმა დაიწყო კლება, აღსრულება ამ მიმართულებით არის გაჭიანურებული, სასამართლო ისედაც გადატვირთული იყო და რეალურად ჩვენ სასამართლოს უფრო მეტი პრობლემა შეუქმნით, იმიტომ რომ ასეთ დავების განხილვა დროში არის გაჭიანურებული და რეალურად საფინანსო სექტორსაც შეექმნა პრობლემა. და ამ საკითხს ხელახლა დავაყენებთ დღის ეს რიგში და ვიფიქრებთ ან ეფექტური აღსრულების რაიმე ახალი ფორმის შემოღებაზე, რაც გააადვილებს ამ სექტორის ფუნქციონირებას, ან ასევე იმ ძველი წესის აღდგენას, რომელიც ვფიქრობთ იყო ეფექტური კონკრეტული სექტორის განვითარებისთვის. 2018-19 წლების განმავლობაში საქართველოში 220-ზე მეტი განთავსების ობიექტის გახსნა იგეგმება, განაცხადა ეკონომიკის მინისტრმა. მისი თქმით, ტურიზმის განვითარება და ხელშეწყობა მთავრობის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა, რომლის ციფრებში გამოხატული შედეგებით შთამბეჭ დავიდა. დიმიტრი ხუმსიშვილმა გასული წლების სტატისტიკაც მოიყვანა და განმარტა, რომ 2015-17 წლების განმავლობაში საქართველოში 200-ზე მეტი განთავსების ობიექტი გაიხსნა 13,700-ზე მეტი საწოლი ადგილით. ბოლო 2 წლის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში სადღაც 13,000-მდე ახალი განთავსების ობიექტი დაემატა, ხოლო შემდეგი 2 წლის განმავლობაში კიდევ 22,000 ახალი განთავსების ოთახი უნდა დაემატოს.
საქართველოში საერთაშორისო ბრენდ რამადას პირველი სასტუმრო რამადა ენკორ თბილისი გაიხსნა. სასტუმრო კომპანია ემკვადრატი უძრავი ქონების საკუთრებაა და ის ალექსანდრე ყაზბეგის 15-ში მდებარეობს. ვიცე-პრემიერმა წინა განცხადება სწორედ ამ სასტუმროს გახსნაზე გააკეთა. მასთან ერთად გახსნის ცერემონიაში მიიღო მონაწილეობა, რა თქმა უნდა, ემკვადრატის გენერალურმა დირექტორმა ირაკლი ბურდილაძემაც. რამადა ენკორ თბილისი 152 ნომრიანი სასტუმროა და კომფორტული ოთახებით, გამაჯასახებელი ცენტრით, რესტორნით, ლაუნჯი ბარით და ბიზნეს შეხვედრებისათვის განკუთვნილი სივრცით არის წარმოდგენილი. ისიც აღსანიშნავია, რომ სასტუმრო წარმოდგენილი იქნება საშუალო საფასო სეგმენტში, რომელზეც თბილისში ყველაზე მაღალი მოთხოვნა და დაბალი მიწოდება. კომპანია ემკვადრატი ხსნის თავის პირველ სასტუმროს 152 ნომრიანი სასტუმრო იქნება რამადა ენკორის ბრენდით. ეს არის ის პირველი ნაბიჯი, რაც ჩვენ გადავდგით საკმაოდ აგრესიული გეგმების განხორციელების კუთხით. ჩვენ გეგმაში გვაქვს, რომ ჯამში შემდეგი 2.5 წლის განმავლობაში გქონდეს საკუთრებაში 1000 ნომრამდე საქართველოს მასშტაბით. ჯამური ინვესტიცია, რომელიც ჩვენ განვახორციელებთ ამ პროექტში, მარტო სასტუმროს ნაწილში შეადგენს $14 მილიონ და თქვენ ხედავთ, რომ გვერდზე შენდება საცხოვრებელი კომპლექსი, რომელშიც დამატებით ხორციელდება ინვესტიცია და ჯამური მოცულობა პროექტის ღირებულება შეადგენს $54 მილიონ. აღნიშნული სასტუმროს ინვესტიციები ალბათ არის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი სახელმწიფოსა და კერძო სექტორის თანამშრომლობის და მთლიანად აგებული სწორი პროცესის. 2014 წლის ბოლოს ჩვენ საინვესტიციო ვალდებულებებით ღია აუქციონზე გამოვაცხადეთ აღნიშნული უძრავი ქონების გაყიდვა და შედეგიც დღეს უკვე დაგვიდგა ძალიან წარმატებული. მე მინდა ჩვენს ქალაქს მიულოცო, მინდა მიულოცო წარმატება თვითონ ჯგუფს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ახალი განთავსების ობიექტის გახსნა თბილისში, ძალიან მნიშვნელოვანი არის ახალი სამუშაო ადგილები. ქართული მართვის მოწმობისათვის საერთაშორისო ძალის მინიჭების საკითხზე შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ დროისათვის მოლაპარაკება სამ ქვეყანასთან აწარმოებს. უახლოეს პერიოდში ესპანეთში, იტალიასა და უკრაინაში ქართული მართვის მოწმობის მქონე მძღოლებმა 6-თვიანი ბადის გასვლის შემდეგაც შესაძლოა კვლავ ქართული მართვის მოწმობით ისარგებლონ და მათ ადგილობრივი მართვის მოწმობის ასახებად გამოცდის ჩაბარება აღარ მოუხდეთ. არსებული რეგულაციებით ქართული მართვის მოწმობით სარგებლობა უცხო ქვეყანაში 6 თვის განმავლობაშია. მხოლოდ შესაძლებელი რის შემდეგაც მძღოლი ვალდებულია, რომ კონკრეტული ქვეყნის მართვის მოწმობა აიღოს, რისთვისაც იქ გამოცდა უნდა ჩააბაროს. ჯორჯია ნოთერენდ პაუერი თბილისის და მცხეთის მკვებავ ქსელებზე სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტს ახორციელებს. კომპანია ერთდროულად რამდენიმე მონაკვეთზე თბილისის შემოსასვლელთან საგურამოსა და ნატახტარში ასრულებს სამუშაოებს. ამ სამუშაოების შემდეგი ეტაპის შესახებ თათია ჩაფიჩაძე შემოგვერდება ახლა სიახლეებით. თათია, დილა მშვიდობის მიესალმების შესტუმრებს დარწმუნებულია, რომ საინტერესო ინფორმაციებით იქნება წარმოდგენილი. დილა მშვიდობის ანა, მიესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, ამ წუთებში ჩვენ ვიმყოფებით ნატახტრის სათავე ნაგებობის მდებარე ტერიტორიაზე, სადაც კომპანია სტრატეგიულ სამუშაოებს ახორციელებს. როგორც უკვე აღინიშნა, სამუშაოები მიმდინარეობს კიდევ რამდენიმე ლოკაციაზე, მათ შორის თბილისის შემოსასვლელთან და საგურამოს მიმდებარე ტერიტორიაზე, ჯამში 4 ლოკაციაზე და თუ ვის გაუმჯობესდება წყალმომარაგება და რა სამუშაოები შესრულდა, ამის შესახებ დეტალურ ინფორმაციას მოგვაწვდის კომპანიის ოპერაციების მართვის დირექტორის პირველი მოადგილე ზურაბ ალფაიძე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბატონო ზურაბ, რა სამუშაოები შესრულდა კონკრეტულად ამ შემთხვევაში და ჯამურად რომელი უბნის მოსახლეობას გაუმჯობესდება წყალმომარაგება? დილა მშვიდობისა, მოგესალმებით პირველ რიგში თქვენ და მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. დღეს ჩვენ ვახორციელებთ სარეაბილიტაციო სამუშაოების ბოლო ეტაპს თბილისისა და მცხეთის მაგისტრალური ქსელებისათვის. ეს პროექტები სტრატეგიული ხასიათისაა ჩვენი აბონენტებისათვის და საბოლოო ჯამში მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს მათთვის წყალმომარაგების გაუმჯობესებაზე. იმისათვის, რომ ჩვენს აბონენტებს ნაკლები დისკომფორტი შექმნოდათ, ჩვენ ერთდროულად 4 წერტილზე ვახორციელებთ სამუშაოებს. ეს ადგილებია თბილისის შემოსასვლელი, ნატახტარი და საგურამო. საერთო ჯამში ჩვენ მაგისტრალური ქსელის 300 მეტრიანი მონაკვეთი სრულად შევცვალეთ ახლით და განახლებულ ქსელზე დავამონტაჟეთ 7 ერთეული ევროსტანდარტების მქონე ჩამკეტ მარეგულირებელი ურდუმი. ჯამურად რომელ მოსახლეობას, რომელი უბნის მოსახლეობას და ვის გაუმჯობესდება? საერთო ჯამში წყალმომარაგება მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება ვაკის, საბუთალოს, ასევე მთაწმინდის, სოფელ ნატახტრის, სოფელ წერონისა და ასევე მცხეთის მოსახლეობას. როგორც ვიცით, დღეს მოხდება გადაერთებითი სამუშაოები, რომ უთხრა ჩვენს მაყურებელს, როდის შეეზღუდება წყალმომარაგება და რამდენი ხნით? დიახ, გადაერთებითი სამუშაოებისთვის მოსამზადებელი ეტაპი გუშინ წარმატებით დასრულდა. დღეს დილის 10 საათიდან აქტიურად დაიწყება
ხდება ახალგზაზე გადაერთების სამუშაოები, რის გამოც წყალმომარაგება შეეზღუდება ვაკე საბურთალოს რაიონის ნაწილს. თუმცა წყალმომარაგების გაუმჯობესება მნიშვნელოვან ეფექტს იქონიებს მათთვის პროექტის დასრულების შემდეგ. ჩვენ აბონენტებმა ინფორმაცია რა თქმა უნდა წინასწარ მიიღეს SMS შეტყობინებების საშუალებით წყალმომარაგების სპედისა და აღდგენის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა. როგორც კომპანიის წარმომადგენლებისგან უკვე მოვისმინეთ, სამუშაოები დღეს დასრულდება, დარწმუნებული ვარ უკვე სხვა სამუშაოების შესახებ ჩვენი მაყურებელი მომდევნო დღეების განმავლობაშიც მიიღებს ინფორმაციას. მადლობა თათიას, მადლობა საინტერესო ინფორმაციებისთვის და საჭირო სიახლეებისათვის, რა თქმა უნდა. სიახლეებზე კიდევ უნდა ვისაუბროთ, რას აანონსებს კომპანია, რომელმაც მოგზაურობა გაცილებით მარტივი და დაბალბიუჯეტიანი გახადა, ამაზე გვექნება მცირე რეპორტაჟი, როგორია კომპანია Airbnb-ს 10 წლიანი გეგმა და გარდა ბინის გაქირავებისა, კიდევ რა ახალ შესაძლებლობებს თავაზობს ის მომხმარებელს. კომპანიის საომავლო გეგმებზე, გამოწვევებზე, დეტალებზე მარიამ ადამიანის სიუჟეტი ვნახოთ. ძურადღირებული სასტუმროების ხელმისაწვდომი ალტერნატივა, ანუ კომპანია Airbnb-ს სამომავლოდ მნიშვნელოვან ცვლილებებს გეგმავს, რომლის თანახმადაც ვებგვერდზე მომხმარებლები ძვირადღირებული სასტუმროებისა და დამატებითი სერვისების მქონე ღამის გასათევის დაჯովსნას შეძლებენ. ასევე Airbnb-ს არჩევა უფრო მოსახერხებელი გახდება გაცილებით დიდი ჯგუფებისთვის. ამ და სხვა გეგმებთან დაკავშირებით კომპანიის გენერალურმა დირექტორმა ფრანჩესკიმ სან-ფრანცისკოში ისაუბრა და აღნიშნა, რომ კომპანიის მთავარ მიზანს 2028 წლისთვის მილიარდი მომხმარებლის მიღება წარმოადგენს. ასევე სიახლეა ისიც, რომ მალე ვებგვერდზე გამოჩნდება ახალი სერვისები, ესენია Airbnb Plus და Beyond. პირველი მათგანი მდიდრული სახლების არჩევის შესაძლებლობას იძლევა, რომელიც ამ მომენტისათვის 13 ქალაქშია განთავსებული. Beyond-ის მომხმარებლები კი წინასწარ შედგენილი ტურებით ისარგებლებენ. გარდა ამისა, Airbnb-ს ხელმძღვანელობა ბიზნესის გაფართოების ფარგლებში საკუთარი ავიაკომპანიის დაფუძნებასაც განიხილავს და სამომავლოდ კლიენტებისათვის ყველა ტურისტული მომსახურების გაწევაზე ფიქრობს. სერვისის დამფუძნებლის ფრანჩესკის განმარტებით მისთვის ყველაზე მისაღები Amazon-ის კონცეფციაა, რომელიც გულისხმობს ერთ მაღაზიას, სადაც ყველაფრის შეძენა შეიძლება. ინფორმაციისთვის 10 წლის კომპანია, რომლის ღირებულებაც 31 მილიარდ დოლარს შეადგენს, ჯამში 91,000 ქალაქში არსებულ 4 მილიონ ღამის გასათევს აერთიანებს და მომხმარებლებს, კულინარიულ კურსებს, ლაშქრობის ტურებსა და სხვადასხვა გასართობ აქტივობებს თავაზობს. რაც შეეხება უშუალოდ კომპანიას, გამოკითხების შედეგად ირკვევა, რომ Airbnb სამუშაო პირობების მხრივ საუკეთესო კომპანიად სახელდება. Airbnb-ს დარ ზრდას, შემოსავლებს და კაპიტალიზაციას უსურვებ ყველას, ის დილიდან ტკბება თუ იღებს მონაწილეობას საქმიანი დილის ეთერით და ეთერს. ასევე მინდა ახლა უკვე წარმოგიდგინოთ საზავაშიძე და ფლანგვის დეტექტორის მორიგი ამბავიც. მოკლედ ზედმეტობით ამოთხრილი ორმოების შემდეგ საქმიანი დილაში დავითვლით რა უჯდება საბურთალოელებს აბა თუ იცით რა, ცოდვები. დიახასია. ზადა დილამშვიდობის, ჩვენ წინა კვირას ვცადეთ, რომ საბურთალოების ცოდვების ფასი გაგვეგო და მგონი მივახციეთ ამ შედეგს, ყოველ შემთხვევაში ნაწილობრივ მაინც და სწორედ მოდი ეს ამბავი განვიხილო და არამხოლოდ საბურთალოების მთელი თბილისის მასშტაბით შეგვიძლია ჩვენ ცოდვების ფასის დადგენა, დღეს ესეთი უცნაური ეთერი იქნება. როგორც გიორგიმ უკვე აღნიშნა, ფლანგვის დეტექტორის კვლევას შეგვიძლია უწოდოთ განუეხმაურებით და სწორედ ამ საქმისთვის გიორგი ნონიაშვილი იქნება ჩვენთან, რომელიც მათ შორის ფლანგვის დეტექტორის კვლევარიც არის და სწორედ აღნიშნულ სტატიაზე და კვლევაზე იმუშავა. გიორგი, მოგესალმები კიდევ ერთხელ და შეგვიძლია გადავიდეთ პირდაპირ საკითხზე, უშუალოდ რაზე იყო ამ შემთხვევაში ფლანგვის დეტექტორის ეს ბოლო კვლევა, რა გამოიძია ფლანგვის დეტექტორმა და შემდეგ გავშალოთ უფრო მეტად ეს თემა. მაყურებელს კიდევ ერთხელ რო უთხრათ, რაში გადაიხადა საბურთალო ამ შემთხვევაში 10,000 და ზოგადად რა დაუდგათ მთელი წელი ცოდვები. მოგესალმებით. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ფლანგვის დეტექტორს აინტერესებდა რელიგიური ორგანიზაციების დაფინანსების საკითხი. რაც შეეხება ცოდვებს, 2017 წელს საქართველოს გადასახადების გადამხდელებს
ეს ყველაფერი საქართველოს საპატრიარქოს დაფინანსება დაუშვდა 150,000 ლარი და აქედან არის საბურთალოს მუნიციპალიტეტზე არის მხოლოდ საუბარი და აქედან ამოვიღეთ ერთი კონკრეტული ციფრი, რაც ასევე ძალიან საინტერესოდ გვეჩვენება, ეს არის 10,000 ლარი, რომელიც დახარჯული არის, ასე ვთქვათ, საყოფაცხოვრებო სიკეთეებში, ბუხარში, კარპანჯარაში, მსგავსი საყოფაცხოვრებო სიკეთეების უზრუნველყოფას. თუმცა ეს ამბავი არ ახალია სინამდვილეში, იმიტომ რომ ესეთი ხარჯები, ესეთი მიზნობრიობები სინამდვილეში ძალიან ხშირად ხდება წინა წლებშიც და არა მარტო საბურთალოს მუნიციპალიტეტში, არამედ ბევრგან, მაგალითად 2015 წლის ზუგდიდის მუნიციპალიტეტში შეგვიძლია გავიხსენოთ, სადაც ზუგდიდში როგორია ფასები? ბლენდერები, ჭურჭლის სარეცხის მანქანები, საშრობები და ასე შემდეგ, აი ესეთ სიკეთეებში არის, ასე ვთქვათ, დახარჯული და ზოგადად ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ კვლევები, ძირეული კვლევები, მაგალითად TDI და EMC არის ესეთი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც კვლევებს აკეთებს ამ მიმართულებით და ყოველწლიურად ძირეულად იკვლევს ამ საკითხს. აღმოვაჩენთ, რომ საყოფაცხოვრებო სიკეთეებში ძალიან ბევრი ფული იხარჯება რელიგიური ორგანიზაციების საყოფაცხოვრებო სიკეთეებში და ასევე აღმოვაჩენთ, რომ სახელმწიფოს ბიუჯეტიდან და მუნიციპალური ბიუჯეტიდან გადაცემული თანხების უმეტესი ნაწილის მიზნობრიობა პარალელურად არც არის ცნობილი. ანუ ეს არის ჩვენ ხო საუბრობთ რაც ვიცით და რაც არ ვიცით, ეს ჩვენთვის ხილული არ არის და ასე ვთქვათ, კაცმარეთის რაში დაიხარჯა. გიორგი, სანამ პრინციპში მეორე ნაწილზე გადავიდოდე კითხვის, მე ასევე შევახსენებ ჩვენ ტელემაყურებელს. ფლანგვის დეტექტორის პირველი კვლევა იყო ასევე რელიგიურ ორგანიზაციებზე, ამ შემთხვევაში ისევ მართლმადიდებლურ ეკლესიაზე და მაშინ საშობაო კუთხის მოწყობა დაждდა თუ გახსოვთ ერთ-ერთ ეკლესიაში 20,000 ლარი, რაც ასე გაიხსნა. ფლანგვის დეტექტორი საერთოდ და ესე პერიოდულად რელიგიურ საკითხებს შევეხეთ. პრინციპში ერთი ინფორმაცია, რომელიც ჯერჯერობით არც ერთ სხვა ორგანიზაციას არ ქონია, არის მთლიანად თბილისის გამგეობებს რა დაუждათ. ამ შემთხვევაში ეს არის ბიუჯეტს მიღმა 25 მილიონს მიღმა გადახდილი თანხები და შემდეგ გადავიდეთ უკვე იმ საკითხზე, რამდენად სწორი არის აი ესე ურთიერთობა და ბოლო წლების ტენდენციები რო გამოვყოთ. თუმცა იქამდე ის თანხა რაც თბილისის 10 გამგეობას დაუждა გასულ წელს 2017 წელს თბილისის 10 გამგეობას ათმა გამგეობამ საქართველოს საპატრიარქოს ჯამში გადასცა 1,9 მილიონი ლარი. ეს საკმაოდ დიდი ციფრი არის და ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2014 წლიდან მუნიციპალური დაფინანსების დისტენდენციები მკვეთრად აღინიშნება. ფასი ძვირდება თუ ცოდვებიც რაოდენობა იზრდება? ალბათ ცოდვებიც ძვირდება და ასე ვთქვათ, მოთხოვნაც იზრდება რელიგიური ორგანიზაციების ერთი კონკრეტული რელიგიური ორგანიზაციის მხრიდან ამ კონკრეტულ შემთხვევაში, იმიტომ რომ მუნიციპალური დაფინანსება მხოლოდ საქართველოს საპატრიარქოს აღენიშნება და არა სხვა რელიგიურ ორგანიზაციებს. ანუ ჩვენ შეგვიძლია ასე ვთქვათ, მაყურებელს აუხსნათ რა ხდება რა. არსებობს რელიგიური ორგანიზაციების დაფინანსების რამდენიმე ასე ვთქვათ ხერხი. ერთი არის პირდაპირ საბიუჯეტო გადაცემა, ეს ცნობილი 25 მილიონზე რო საუბრობთ და ასევე ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში სხვა რელიგიური ორგანიზაციებიც უფრო დაბალი თანხებს იღებენ. ასევე არის მუნიციპალური დაფინანსება, როცა ერთი კონკრეტული მუნიციპალიტეტი თავისი ბიუჯეტის ფარგლებში პარალელურად გამოუყოფს თანხას რელიგიურ ორგანიზაციას და ასევე არსებობს მთავრობის სარეზერვო ფონდი, რომელიც ასევე უძრავ ქონებას სამივე სახელმწიფო ორგანო აქტიურად არის ჩაბმული და მაქსიმალურად შეგვიძლია ნებისმიერ მაგალითურებენ ამ მიმართულებით. კიდევ ერთი საინტერესო საკითხი არის ის, რომ ერთი სრულ ცხადია ბიუჯეტიდან გადარიცხული კონკრეტული მილიონების შესახებ არსებული თანხა, თუმცა ამ შემთხვევაში, როდესაც ესე გამგებლის ან გამგეობის დონეზე წყდება, კორუფციის რისკიც უფრო მაღალი ხომ არ არის, ასე ვთქვა და მიზნობრიობა უფრო მეტად ბუნდოვანი ხო არის და რა შეიძლება ამის ასე ვთქვა, როგორ შეიძლება ეს ვაკონტროლოთ და დავარეგულიროთ. კანონმდებლობით ხედავთ, რომ ამ მხრივ სრული კარკვანში აქვს და რასაც შეუძლიათ მაქსიმალურად თავისუფლად მოიქცნენ. მუნიციპალური დაფინანსება ალბათ ყველაზე პრობლემური საკითხია, იმიტომ რომ პირდაპირ საბიუჯეტო გადაცემის შემთხვევაში მიზნობრიობის ძირითადი ნაწილი ცნობილი არის, ანუ რაში იხარჯება პირდაპირ შეგვიძლია ვაკონტროლოთ და ეს 25 მილიონის უმეტესი ნაწილი 65% მიდის
ასე ვთქვათ, თანამშრომლების ფინანსურ უზრუნველყოფაზე, ასე ვთქვათ, ხელფასებზე, ამ კონკრეტულ შემთხვევაში საპატრიარქოს ხელფასებზე, რაც შეეხება მუნიციპალურ დაფინანსებას, მათი დღის ჩათვლით, ანუ 2014 წლიდან 2017 წლის ჩათვლით, საშუალო ციფრი რომ გამოვიყვანოთ, 45% დაფინანსების 45%-ის მიზნობრიობა აბსოლუტურად უცნობია. ტექნიკურად ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ფული რაში გაიხარჯა, კაცშულმა არც. ანუ მუნიციპალიტეტმა ერთ კონკრეტულ რელიგიურ ორგანიზაციას, ან ეკლესიას, ან სასულიერო პირს მისცა ეს ფული და ეს ფული საწაიღო სასულიერო პირმა არავინ არ იცის. ასევე არის მეორე ასპექტი, რომ შეიძლება მიზნობრიობა დეკლარირებული იყოს, აი მაგალითად სასულიერო პირმა მუნიციპალიტეტს მიმართოს, რომ მინდა ეკლესიისთვის ღობის აშენება, მაგრამ ამის კონტროლს ვერავინ ვერ მოახდენს ფიზიკურად, იმიტომ რომ არც აუდიტი აკონტროლებს ამ საკითხს, არავინ არ აკონტროლებს, არც მუნიციპალიტეტის რაიმე კონკრეტული სამსახური, ანუ მან ნამდვილად ღობი ააშენა თუ სხვა რაღაცა იყიდა. ანუ ამ ხრივ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრობლემები მრავალმხრივი არის და ასე ვთქვათ, კანონმდებლობა კი არ რეგულირებს ზოგადად, თუმცა გასული არის მაინც. მე შემიძლია ვთქვა, რომ კანონმდებლობა არ რეგულირებს ამ საკითხს. ჩვენ ერთადერთი დასაბუთება გვაქვს, ასე ვთქვათ, იურიდიული კუთხით რომ შევხედოთ ამ საკითხს, რომ ეს არის ასე ვთქვათ, რესტიტუცია, ანუ საბჭოთა კავშირის დროს მიყენებული ზიანის ანაზღაურება, თუმცა თავისი არსით ეს არის დოტაცია და რესტიტუცია, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ზიანი არავის არასდროს არ შეუფასებია. თუმცა მე მაინც ზაზას ვეთანხმები რა ნაწილში გიორგი და ესეთი კითხვა მაქვს თქვენთან. თუ მიზნობრიობა არ ჩანს და თუ ქვეყანაში არის ინსტიტუციები, რომელიც სახელმწიფო ხარჯების მიზნობრიობას იკვლევენ და მათ აქვთ ამისთვის არა რაიმე ტიპის ვადები დაწესებული, არამედ პირდაპირ ვალდებულებაა, რომ კონკრეტულ დროში და პერიოდში ეს ყველაფერი გააკონტროლონ. იგივე სახელმწიფო აუდიტის სამსახური. სწორად გავიგეთ თუ არა, რომ მათ აქვთ სრული ლეგიტიმაცია დასვან ის კითხვები, რაც თქვენ ბრძანეთ ახლა პირდაპირ ეთერში. აქ იგულისხმება ჩემი თანხმობა ზაზასთან, რომ ეს კანონები და ეს ლეგიტიმაცია, ეს დისკრეცია არის სახელმწიფოს ხარეს, ამ შემთხვევაში სახელმწიფო აუდიტის ხარეს და არ ეწიფებათ მათ, რომ მოიკითხონ, გნებავთ ღობის აშენება არაშენების ამბები თუ მიზნობრიობა წერია, ან საერთოდ უმიზნოდ შეწირული თანხები თუნდაც ერთ კონკრეტულ რელიგიურ ორგანიზაციას. კი ბატონო, მოგახსენეთ. სახელმწიფო აუდიტის სამსახური ამ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება შეაფასოს მუნიციპალიტეტები და დააჯამოს ზოგადად რა ხარჯებს ქონდა მიზნობრიობა და რა ხარჯებს არ ქონდა. მაგრამ თავისი არსით რელიგიურ ორგანიზაციებს ვერ შეაფასოს. ცხადია, კი. და ცხადი აუდიტის ანგარიში, როცა მუნიციპალიტეტები ფასდება, შეიძლება მოხსენებული იყოს, რომ რაღაცა ხარჯი იყო გაცემული მიზნობრიობის გარეშე. მაგრამ როგორც წესი, შემიძლია ვთქვა პრაქტიკიდან გამომდინარე, რომ ამაზე დიდი აქცენტი, ანუ როდესაც რელიგიურ ორგანიზაციებს ეხება, დიდი აქცენტი არ კეთდება და ასევე მახსოვს ასე ვთქვათ, რამდენიმე წლის წინანდელი 2009-2010 წელი იყო დაახლოებით, როდესაც აუდიტის სამსახურმა სადა თავად საქართველოს საპატრიარქოს ხარჯვითი ნაწილი გაეკონტროლებინა, ასე ვთქვათ, ამ ხარჯებს ჩაჯდომოდა და იქიდან ძალიან დიდი წინააღმდეგობა მიიღო და ეს ამბავი, ასე ვთქვათ, ჩაიშალა მთლიანად. მან ერთის მხრივ კულტურული ასპექტი იკვეთება, რომ მაინც ვინაიდან ეკლესია არ ხდება მთლიანად ამ მთელი ზალღონით ამ ხარჯების გამოკვლევა და მეორე მხრივ თავად ინსტიტუციური უთანხმოებაც არის მიმართულებით. კი, ანუ აი სახელმწიფოსთვის ეს არის რაღაც სარისკო ნაბიჯი და არისკავს ამ ყველაფერს და ამავდროულად უნდა დავინახოთ აქ პოლიტიკური ასპექტებიც, იმიტომ რომ არჩევნების დროს განსაკუთრებით იმატებს ხოლმე დინამიკამდე ბოლო კითხვა დაახლოებით ეს. აი 2014 წლიდან ან 2017 წლის ჩათვლით აქაც ჩანს ეს დინამიკა, ისევე როგორც თქვა წინა მმართველობის პერიოდშიც ჩანდა ეს დინამიკა, როდესაც არჩევნების წელი იყო, საპარლამენტო არჩევნები, ზე გვაქვს საუბარი, ყოველთვის თითქმის ორმაგდებოდა დაფინანსება საქართველოს საპატრიარქოსთვის და ასევე შესაბამისად მიზნობრიობაც უფრო მეტად არ იყო ცნობილი და ასევე იყო ხშირად პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან და მთავრობის სარეზერვო ფონდიდან უცნაური გადაცემები, მაგალითად 100 მანქანის, ახალი მანქანის გადაცემა საქართველოს საპატრიარქოსთვის და რაღაცა ესეთი მსგავსი გადაცემები.
ამ ნაწილში შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოძრავი ქონება არის კიდე ცალკეული ინტერესის სფერო, ეს არის ძალიან საინტერესო, მაგალითად საპატრიარქოს კოლოსალურად ბევრი მიწები ერთგვარად გადაცემული და ასევე გვხვდება ძალიან ცუდი ტენდენციები, რამდენიმე შემთხვევა არსებობს, რაც გამოკვლეულია, როცა საქართველოს საპატრიარქომ ერთგვარად მიიღო რაღაცა უძრავი ქონება და მე საბაზრო ფასად გადაყიდა. მე ხოთაშორის საქმე შემიძლია ვთქვა, რომ ამ მიმართულებით ლანგვის დეტექტორი გაცილებით უფრო მოცულობითი კვლევის გამოქვეყნებას აპირებს და ამ მიმართულებით მუშაობაც არის დაგეგმილი და ვნახოთ ის უფრო საინტერესოც იქნება ამასთან შედარებით. ერთი რამე შეგვიძლია ვთქვა, რომ თუ რამეში გვანან წინა ხელისუფლება და მოქმედი ხელისუფლება, სწორედ ეს საკითხები არის, გონე სადაც არაფერი არ შეცვლა. ხო, ცხადია. გიორგი, მადლობა. სასიამოვნო იყო თქვენთან საუბარი, ზაზას მადლობა, ზაზა აბაშიძეს მადლობა. მე წარმატებებს ვუსურვებ ლანგვის დეტექტორს. შემიძლია პრინციპში თქვა, რომ გამომდინარე ზაზას აქტიურობიდან BMG-ში ლანგვის დეტექტორი იქნება ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელიც სატელევიზიო ფორმატის თვალსაზრისით მსგავსად ძიმე კაცისა, უბრალოდ კოვზირა არის შაბათ-კვირას საღამოს და ზაზა არის დილა ყოველ შემთხვევაში და ლანგვის დეტექტორის სატელევიზიო ვერსიების ერთგვარი მიმოხილვა პლუს ანალიტიკა და შესაბამისი სპიკერები იქნებიან ეს მკვლევარები თუ ლანგვის დეტექტორთან ასოცირებული სხვა ანალიტიკოსები ზაზასთან ერთად პერიოდულად თითქმის ყოველ კვირა წარსდგებიან თქვენს წინაშე კვალობაზე მასალებისა თუ გვექნება უფრო ხშირად არც მაგას დაგზარდებით. ამ ნაწილში შეგვიძლია რომ დავაანონსოთ უკვე თანამშრომლობა, რომელიც გაცილებით უფრო ინსტიტუციური იქნება ლანგვის დეტექტორსა და დოძი გაამზადეთ იხარე. წარმატებები, უმრავლესი მადლობა მობრძანებისთვის. საქმიანი დილას ეხლა შემოქმედებითი ჯგუფისთვის მცირე პაუზა არის, ჩვენ რეკლამაზე გავალთ. თუმცა ძალიან საინტერესო ამბავი გვაქვს და არ უნდა გადართოთ. კიდევ ერთი მსხვილი კომპანია, კიდევ ერთი ჩვენი პარტნიორი და ამ მსხვილი კომპანიის CEO, გენერალური დირექტორი იქნება ჩვენთან ერთად ფრეგოსკენ. ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეებია და სწორედ მისი გენერალური დირექტორი რუსლან რამაზაშვილი იქნება ჩვენთან სულ რამდენიმე წუთში დაგვალოთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. სიახლეები აქვს ჩვენს პარტნიორებს გიორგი ფრეგოს და ანოსა GDL-ის კუთვნილ ავტოკასაბარ სადგურებზე ოპერირებას უკვე ნავთობ კომპანია ფრეგო გააგრძელებს. ხელშეკრულება დღეს უნდა გახორციელდეს, რომლის მიხედვითაც GDL-ის კუთვნილ ავტოკასაბარ სადგურებზე ოპერირებას კომპანია ფრეგო უკვე საკუთარი ბრენდით მომავალში შესთავაზებს მომხმარებელს. რუსლან რამაზაშვილის ფრეგოს გენერალური დირექტორის მასპინძლობ საქმიანი დილაში ბევრ საინტერესო სიახლეს გაგვიზიარებენ დარწმუნებული ვარ. მოგესალმებით. მე წინასწარ წარმატებებს გისურვებთ დღევანდელ ხელმოწერასთან დაკავშირებით როგორც საამავლო გეგმებზე, მაგრამ
მაგრამ მოდით საქმიანი სტუდიაში ბევრ სხვა თემასაც შევეხოთ, მათ შორის ბოლოდროინდელ კითხვებს, რომელიც ბენზინგასამართ სადგურებთან დაკავშირებით გაჩნდა. რა ხდება ბენზინგასამართ სადგურებზე და რა პასუხი გაქვთ მომხმარებლებისათვის, რომლებსაც გაუჩნდათ ეჭვი კონკრეტულ ცხადია ფრეგოს პრიზმაში და ცხადია მარტივი კითხვა, რამდენად ზუსტად ხარისხიანად ემსახურება ფრეგო თავის მომხმარებლებს. კი ბატონო, დილამშვიდობის, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. რაც შეეხება თქვენს კითხვას, ნამდვილად დაგეთანხმებით, რომ ბოლო რამდენიმე დღეს საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობს საუბრები ავტოგასამართ სადგურებზე საწვავის ჩასხმის სიზუსტესთან დაკავშირებით. მოგახსენებათ, ეს ყველაფერი დაიწყო სოციალურ ქსელით სამოყვარულეო ექსპერიმენტით, შემდეგ გაგზავნა უკვე იმედის არხზე, მიეძღვნა მას გადაცემები, დებატები და ასე შემდეგ. მე თავისთავად მინდა აღვნიშნო, რომ საწვავის ჩასხმის სიზუსტე რა თქმა უნდა არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი მომხმარებლისთვის და ჩვენ ხშირად ვაპელირებთ იმაზე, რომ ჩვენთან მოსული მომხმარებელი არა მარტო საუკეთესო ხარისხის ეწყო საუკეთესო ფასად იღებს, არამედ იღებს ზუსტად იმ რაოდენობას, რა რაოდენობაშიც იხდის თანხას. და ეხლაც იგივეს ვიტყვი. უბრალოდ აქ დავამატებ ესეთ რაღაცას, რომ ზოგადად არსებობს სპეციალური წესები, თუ რისი მიხედვითაც ხდება რეგულირება საწვავის ჩასხმის ავტოგასამართ სადგურებზე. ეს არის ყოველწლიური სავალდებულო გადაპლომბები დოზატორები თუ საკონტროლო ჩამოსხმები, რომელსაც ნებისმიერი უკვე ჩამოყალიბებული ნავთობის ორგანიზაცია აწარმოებს საკუთარ ავტოგასამართ სადგურებზე. ზოგადად ერთ რამესაც აღვნიშნავ, თვითონ საწვავის მარიგებელი სვეტი, ეს არის ჩვეულებრივი ტექნიკური მოწყობილობა, რომელსაც გარკვეულ მომენტებში შესაძლებელია გარკვეული პრობლემები ჰქონდეს, როგორც სხვა ყველა დანარჩენ ტექნიკურ მოწყობილობას. მაგრამ იმისათვის, რომ ეს ავირიდოთ თავიდან, არის პრევენციული ზომები და არის შესაბამისი ორგანოები, რომლებიც გარკვეულ ნორმატივებს გამოსცემენ და ამ ყველაფერს თუ მივყვებით, ფაქტობრივად ნოლზე დავიყვანთ საწვავის არაზუსტად ჩასხმის რისკს. ერთი არის განცხადებებიდან დობა ამ განცხადებების და სწორედ აქედან გამომდინარე შესაბამისად მაინტერესებს ვინ ამოწმებს, რამდენ ხანში ერთხელ ამოწმებს და რა პრინციპით ხდება შერჩევა ბენზინგასამართი სადგურის თუ ყველა ერთდროულად მოწმდება და ყველას აქვს თავისი შემოწმების დროები, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცა ინდობა თქვენ განცხადებს, მაგრამ მეორე მხრივ ჩდება კითხვა იქნება არ ვენდობი და არ არის საკმარისი უბრალოდ სიტყვა. ანუ როგორც მოგახსენებთ, არსებობს აკრედიტებული ორგანიზაციები, კერძო, რომლებიც წელიწადში ერთხელ სავალდებულო გადალუქებს აკეთებენ ავტოგასამართი სადგურის დოზატორების. ანუ მოდიან, ნახულობენ, რომ ეს არის ნამდვილად იმ ფარგლებში, რა ფარგლებშიც უნდა იყოს და ადებენ ლუქს. შემდეგ მოდიან, ამოწმებენ და ეს ლუქი, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს ან ახსნილად შებრალული, ან გაფუჭებული და ასე შემდეგ. მაგრამ გარდა ამისა, როგორც მოგახსენეთ, საწვავი მარიგებელი სვეტი ეს არის ტექნიკური მოწყობილობა და შესაბამისად ჩვენ თვითონაც ვამოწმებთ გამუდმებულ რეჟიმში თვითონ ჩვენს მარიგებელ სვეტებს. რაც უფრო ახალია სვეტი, მით უფრო ნაკლები პრობლემა აქვს და ამიტომ გადავაიარაღეთ ჩვენი ავტოგასამართ სადგურები. მაგრამ ზოგადად შემოწმების წესი არის ზუსტი წესი, რომელიც აბსოლუტურად ზუსტად უნდა დაიცვა. აი ძალიან მოკლედ გეტყვით, როგორ ხდება ზუსტი შემოწმება, რამდენად ზუსტად ასხავს საწვავის მარიგებელი სვეტი, იმიტომ რომ თუნდაც ახალი სვეტი რო ჩამოგვაქვს, ჩვენ ვამოწმებთ ქარხნული რაიმე დეფექტი ან პრობლემა თუ არ აქვს, ხო არ აქვს ამ სვეტს. არსებობს სპეციალური ასაწყავი მოწყობილობა, ეგრეთ წოდებული მერნიკი, ვიხმარა ამ სიტყვას. ეს არის მოწყობილობა, რომელიც უნდა იყოს წინასწარ შემოწმებული და დალუქული დაპლომბილი შესაბამისი აკრედიტებული ორგანიზაციის მიერ. შემდეგ მივიდივართ სახელმწიფო გასცემს შესაბამისად მივიდივართ ავტოგასამართ სადგურზე, ვირჩევთ იმ კონკრეტულ სვეტს და აუცილებელია ჩამოვასხათ დამრგვალებული ლიტრაჟი, მაგალითად 3 ან 5 მანამდე სანამ ავზომავთ. შემდეგ უნდა დავდგათ მკაცრად ჰორიზონტალურ მდგომარეობაში, ეს ეგრეთ წოდებული მერნიკი, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და 10 ლიტრს ვასხავთ შიგნით, რომ გავიგოთ, რამდენად სწორად ასხავს მარიგებელი სვეტი. ზოგადად ჩვენი კომპანიისთვის აღვნიშნავ, რომ კი ბატონო, შემოწმება არანაირი პრობლემა არ არის, პირიქით მივესალმებით ნებისმიერ შემოწმებას, რომელიც ჩატარდება წესების დაცვით, შესაბამისი უფლებამოსილი ორგანოების მიერ და ჩვენს მომხმარებელს ვაჩვენებთ კიდევ ერთხელ, ჩვენთან მოსულები აბსოლუტურად ზუსტად იღებენ საწვავს, მაგრამ აქვე დავამატებ, რომ ეს შემოწმებები ჩემი აზრით უნდა იყოს, თუნდაც სახელმწიფოს მხრიდან მუდმივად, მაგრამ უნდა შემოწმენ არა მხოლოდ ის კომპანიები, რომელიც იქნა წარმოდგენილი თუნდაც იმ სიუჟეტებში, არამედ უნდა შემოწმდეს ყველა წერტილი. მაგალითად, არა ბრენდი კომპანიები, სადაც ხდება კომპანიებიც, სადაც ხდება საწვავის გაიდვა, ჩვეულებრივ, უნდა შემოწმდეს მთლიანად სექტორი ამ მიმართულებით. ანუ მიესალმება აქტიურ მონიტორინგს, თუმცა საუბარია მთელ სექტორზე და ინდუსტრიაზე და არა სელექტიურად. თანაბარი პირობები ყველასთვის. კი ბატონო. არა სელექტიურად, მაგრამ
სელექტის შეძენის შემდეგ, სელექტიურიდან გადავალ ახლა ბიზნეს ნაწილზე, რაც ასევე მაინტერესებს. მათ არ მოისვენეს და ამ 2 თვის განმავლობაში საოცარ ზრდას აჩვენებენ. მე შემიძლია მე რამდენჯერმე განვაცხადე კიდეც პირდაპირ ეთერში, ქალბატონებო და ბატონებო, რომ ფრეგო ფაქტიურად BMG-ს თვალწინ იზრდება და 33 გასამართი სადგურიდან თითქმის წელს ალბათ მე მგონია ეს ჩემი ვარაუდია და პროგნოზია ვნახოთ ალბათ 80 გასამართი სადგურით დახურავენ და მათ აქტივში არის ახალი ქსელის შეძენა საუბარია კომპანია GDOL-ზე რომელიც ამ ნასყიდობის შემდეგ უკვე კომპანია ფრეგოს ბრენდის ქვეშ გააგრძელებს ფუნქციონირებას. ფაქტორუსთან ცოტა მეტი სელექტის შემდეგ ამ ნასყიდობის და ამ შეთანხმების შესახებ. აი ძალიან მოკლედ სელექტთან გითხრათ, იცით რომ იანვრის შუარაცხებში ჩვენ სელექტთან ხელი მოვაწერეთ თანამშრომლობის მემორანდუმს, რომლის ფარგლებშიც სელექტის ავტოგასამართი სადგურები გადმოვიდა ფრეგოს ოპერირებაში. ამ ეტაპზე ნახევარი ავტოგასამართი სადგურები უკვე გადმოტანილი გვაქვს, დაახლოებით 1 თვე გვჭირდება იმისთვის, რომ სრულად ავითვისოთ სელექტის ავტოგასამართი სადგურები, მაგრამ პარალელურად ფაქტობრივად მეორე პროცესი მიმდინარეობს. როგორც აღნიშნეთ, დღეს მოვაწერთ ნავთობკომპანია GDOL-თან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს და მის ფარგლებში GDOL-ის აბსოლუტურად ყველა ავტოგასამართ სადგურზე დავიწყებ ჩვენ ოპერირება. რა რაოდენობის ავტოგასამართ სადგურებზეა საუბარი GDOL-ზე? GDOL ფლობს დაახლოებით 20-მდე ავტოგასამართ სადგურს. ეს არის დიდი რაოდენობა დასავლეთ საქართველოში, ნაწილი თბილისში და ქართლში. ჩემი პროგნოზი და კალკულაცია, რასაც მე ვაკეთებ, რომ თვალყურს რომ ვატევნებ ფრეგოს, რამდენად სწორია, იმიტომ რომ ამ 2 კომპანიის შეძენით ფრეგოს რეალურად 70 წდება მისი ავტოგასამართი სადგურები, თუმცა თქვენ გეგმაში, რაც ჯერ კიდევ გასულ წელს დაანონსეთ, თქვენი საკუთარი რამდენიმე ავტოგასამართი სადგურის მშენებლობაა. ანუ 80 არის ის რეალური აბსოლუტურად ზუსტად ითვლით გიორგი, ანუ ფაქტობრივად ჩვენ ფიქრობთ, რომ წარაწლის ბოლომდე, არამედ გაზაფხულის ბოლომდე უკვე ბაზარზე წარმოდგენილები ვიქნებით 60-ზე მეტი ავტოგასამართი სადგური და ამის გარდა მთელი საქართველოს მასშტაბით არსებობს, რა თქმა უნდა, ლოკაციები, სადაც მიმდინარეობს მშენებლობები და დავამატებთ კიდე ჩვენ საკუთარ ავტოგასამართ სადგურებს. თქვენ რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება გააკეთეთ მომხმარებელთან დაკავშირებით საუბრის დასაწყისში და ეხლაც ჩვენი საუბრის ბოლოს მომხმარებლებს მინდა რომ აუხსნათ აი ამ ტიპის გაერთიანებები და გამსხვილებები ბაზარზე ის ხო არ ახდენს და ხო არ მოახდენს უარყოფით გავლენას ფასთან დაკავშირებით. არა, ზოგადად ფასზე რაც ზეგავლენას ახდენს, ეს არის მზასაწოვის ფასის საერთაშორისო ბაზარზე ეგრეთ წოდებული პლაცი და ეროვნული ვალუტის გაცვლითი კურსი იმპორტის დღეს. ყველა სხვა დანარჩენი, როგორიც არის ქსელის გაშლა, გაფართოება, ახალი ლოიალობის პროგრამები, არის მხოლოდ მომხმარებლის კომფორტისთვის განკუთვნილი ღონისძიებები. შესაბამისად, ეს არანაირ ზეგავლენას უარყოფით ფასზე არ მოახდენს. გულმის მადლობა და წარმატებები ფრეგოს. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა რუსუდან რამაზაშვილს, იგი კომპანია ფრეგოს გენერალური დირექტორია და ვიდრე მას გავაცილებ, კიდევ ერთხელ ნილონგურაშვილს ვუხმობთ ახლა პირდაპირ ჩართვით. იგი არც მეტი არც ნაკლები ჟვანიას ქუჩამდეც მივიდა, აგერ უკვე მოდერაციას არა და უკვე რაღაც ხდება მისთან. ფაქტია რომ რაღაცა იმაზე მეტი მოახერხა ვიდრე ნარეყალას მისადგომებთან და ვიდრე მთაწმინდაზე თავისი ფეხით ამაღლდებოდა ჯვარი ეწეროს კიდევ ერთხელ. მოკლედ ზუსტად იმ ადგილას, სადაც მძიმე ტექნიკა მკლდის ნაწილი უკვე მოჭრა და როგორც ადგილობრივები ამბობენ, შეჩერებული მუშაობის მიუხედავად, ქანების შლა მაინც გრძელდება. იმი სოციალურ ქსელებში ჟვანიას ქუჩის ამბებს გამოეხმაურა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა იყო. რა ხდება დღეს მან და გამოჩნდა თუ არა კომპანია, რომელიც ამ სამუშაოებით არის დაკავებული და რეალურად რას ამბობს დედაქალაქის მთავრობა. რა სტატუსი აქვს სამშენებლო სამუშაოებს ჟვანიას ქუჩაზე? მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩვენ გადმოვინაცვლეთ ჟვანიას ქუჩაზე, გადმოვედით იქ, სადაც იმ 2 ლოკაციიდან განსხვავებით აქ აქტიურად მიმდინარეობს დილიდან სამუშაოები, კადრშიც ხედავთ ალბათ, როგორ მიდის ახლა ამ წუთებში კლდის ჩამოშლის პროცესი, ჩვენი თვალით უკვე ნაცვლად დავინახეთ, ყოველი მძიმე ტექნიკის მიწაში ჩადმის შემდეგ
პირდაპირ იშლება მთა, ეს საკუთარი თვალით ნახეთ. ეს ამ მშენებლობის დამკვეთი არის Baltic Investment Group-ი ჟვანიას ქუჩაზე და მე კადრში მინდა გაჩვენოთ ოპერატორს თხოვ თუ რა აშენდება აქ მშენებლობის დასრულების შემდეგ. მე ყველანაირად ვეცადე რომ ჟვანიას ქუჩიდან მაყურებლისთვის მიმეწოდებინა ინფორმაცია ადგილობრივების მხრიდან, ვინც აქ ახლოს საცხოვრებელ კორპუსში ცხოვრობს. ისინი უკვე ჩვენთან ერთად არიან, ასევე არის ჩვენთან მოსული ალეკო ელისაშვილიც, თუმცა მანამდე მინდა ჩვენ მამაყურებელმა მოისმინოს თბილისის მერის განცხადება და სეისმოლოგის განცხადება და ამის შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით ადგილობრივების კომენტარით თუ რა პრობლემის წინაშე დგანან ისინი. Იყოს შესაბამისი კვლევები და კვლევის დოკუმენტაცია წარმოდგენილი, რომ ის არის მეწყერსაშიში, მშენებლობის ნებართვა გაცემული იყო და შესაბამისად წარმოდგენილი დოკუმენტაცია, რომელიც საჭირო იყო და მოთხოვნილია კანონმდებლობის მიხედვით, ამ კომპანიას აქვს ყველაფერი წარმოდგენილი. დანარჩენი თუ რაიმე პრობლემაა, მე მზად ვარ, მერის ყველა სამსახური მზად არის, დეტალურად გავიაროთ. სამშენებლო ნორმები ეფუძნება არასწორად გათვლილ სეისმური საშიშროების რუკას და ყველა მშენებლობა, რომელიც ამ რუკას ითვალისწინებს, მიმდინარეობს არასწორად. ეს არის სრული კოლაფსი ქალაქისთვის. ეს არის ხეობა, საიდანაც ხდება ისედაც წირი აერის მომარაგება. როგორც გითხარით, ჩვენთან ერთად არიან ადგილობრივები, ასევე არის ალეკო ელისაშვილი. ახლა მათგან ვითხოვე კომენტარის გაკეთებას, მოგესალმებით. დილა მშვიდობისა. დავიწყებ კომენტარის გამოთხოვას ალეკოსგან. ალეკო, დილა მშვიდობისა. რო გითხრათ, აი ადგილობრივები პირველ რიგში თქვენგან დავიწყებ, რა პრობლემის წინაშე დგან, ანუ რა საშიშროების წინაშე ვდგავართ პირველ რიგში? სტრა ყველა ადგილობრივი ვართ, ვინც ამ ქალაქში ვცხოვრობთ, იმიტომ რომ არაფრით არ შეიძლება, რომ რელიეფს ესე მიადგე ველურად და იმის გამო, რომ ვიღაცა მშენებელმა ცეხა ვიკმა და არანაირად დეველოპერმა, ვიღაც მავნებელმა ჯიბეები გაისქელოს კლდის ხარჯზე, კლდის მონგრევის ხარჯზე მომატებული კვადრატული მეტრებით, ამიტომ ქალაქი ამ ხელს საფრთხის წინაშე დააყენა. ჯერთი აქ, აი ვისაც აინტერესებს ურბანული სუიციდი, რას ნიშნავს, ამოიაროს ჟვანიას ქუჩაზე. შატვერაშვილიდან უნდა ჟვანიას ქუჩიდან, საიდანაც უნდა ამოვიდეს და ნახავს რა კატასტროფა უკვე არის აქ. და აი მის გაგრძელება, ლანდშაფტის ხელისხლება, კოლექტორის ამოვსება, სადაც ვარაისხევი სეზონური მდინარე იყო ყოველთვის და რა სიზამს ღმერთმა უწყის. ამის აი ესე მიშვება არის სიველური. მე ძალიან კარგად მახსოვს ბატონი კალაძის ნათქვამი, რომ მოვალ თუ არა შევაჩერებ ურბანულ სუიციდს. აი აქ გრძელდება ურბანული სუიციდი და კალაძის დღევანდელი პოზიცია არის უბრალოდ უსინდისობა და მეტი არაფერი. ის რომ ნარმანიას აბრალებს და ის რომ ვასილ მჟავანაძეს აბრალებს, ეს არის უსინდისობა. ძალიან კარგად იცოდა რა ვითარება დახვდებოდა და მასშტაბურად თუ არ გაჩერდა და მორატორიუმი თუ არ გამოცხადა, ეს ცივილურები თუ არ გააჩერეს, ერთი ჩვეულებრივი აფერისტი იქნება კალაძე ჩემ თვალშიც და ქალაქის თვალშიც. მადლობა, მადლობა. მე ახლა გადავალ კითხვით ადგილობრივებთან, ვინც ახლოს ცხოვრობს მშენებლობასთან. თქვენ როგორც ვიცი, გუშინ გვიანღამით გქონდათ მოსახლეობას შეკრება. რა შედეგამდე მიხვედით, ანუ რა მოილაპარაკეთ, ან შემდეგი ეტაპი უკვე რა იქნება? ჩვენ ვაპირებთ, რომ გამოვითხოვოთ ეს გეოლოგიური კვლევა, რის საფუძველზეც აშენებენ, რომელიც სერიოზულ ეჭვებს ბადებს და ეს არ არის ჩემი მოგონილი, ჩვენ ვესაუბრეთ გეოლოგებს და სეისმოლოგებს, რომელიც ამბობენ, რომ ძალიან საშიშია ეს ყველაფერი. ჯერ ერთი იმიტომ, რომ აქ არაფრით არ შეიძლება კლდის მოჭრა, იმიტომ რომ მოძრავი ქანებია. მეორე ის, რომ ამ ნაგავს ყრიან უკან ხეობაში, რომელიც ძლიერი წვიმის შემთხვევაში შეიძლება წყალმა წაგვიყოს საერთოდ, იმიტომ რომ თუ დაგროვდა იქ ეს ნაგვიცავსე წყლის ნაკადი, ვერანაირი წყლის კოლექტორი ამას ვერ გაუძლებს და სხვა შორის ჩვენი კორპუსის ქვეშ გადის, ესეც გავიგე გუშინ. ამიტომ რომელი ერთის უნდა მეშინოთ? ანუ თქვენ თვითონ შესაძლოა, რომ იგივე ტრაგედია დატრიალდეს, რაც 13 ივნისს და აბსოლუტურად შესაძლოა და მე ვთხოვთ, რომ სანამ ჩვენ საბუთებს ყველაფერს მოვაგვარებთ და ამ კვლევას გავასაჭრებთ, ნუ გაგვწირავს ამდენ ხალხს და დროებით მაინც შეაჩეროს ეს შენებლობა, იმიტომ რომ თუ მოჭრეს ეს კლდა, მე არაფრის გასაჩივრებას აზრი აღარ ექნება და სამაგი საფრთხის წინაშე ვდგევართ. ერთი მეწყერი ჩამოწვება, მეორე მიწისძვრა და მესამე ძლიერი წვიმის დრო შეიძლება წაალეკოს მთელი კეკელიძე ჟვანია შატვერაშვილი. ძალიან გვეშინია და ვითხოვთ დახმარება სანამ დროა, თორემ მე ნამდვილად გვიან იქნება უკვე. მადლობა, მადლობა. თქვენგან ვითხოვ კომენტარს. იცით რა მაინტერესებს? აღნიშნეს, რომ ის სამშენებლო მასალა, რასაც ჭრიან, შემდეგ აყრიან იქ, სადაც შესაძლოა წყლის მასა მიაწვეს.
თქვენ თუ გამოითხოვეთ კომენტარი ან დამკვეთისგან ან ვინმისგან, რატომ ყრიანი, ანუ არ შესაძლებელია რომ თავიდან ავირიდოთ აი ეს პრობლემა? კი ბატონო, იცით ეს მეორე უბედურება, ერთი რომ მოდის ეს ქანები იშლება და მიწა მოდის და მეორე აი ეს ყველაზე დიდი უბედურება რომ იყრება იმ ადგილას, რა ძალიან საშიშია 13 ივნისის ტრაგედია შეიძლება განმეორდეს. რას ამბობენ აი ამაზე? სამწუხაროდ არავისთან არ აქვს კომუნიკაცია, ვერავის ვერ ვეკითხებით და არავინ არ მოდის. აი ხალხი ვართ მართლა ძალიან შეშინებული, გჭირდება დახმარება. ვთხოვთ ჩვენს მიერ არჩეულ მთავრობას, მერს, რომ რაღაცნაირად დაგვიწვას. ეს ხო კაპრიზი არ არის. პირველ რიგში ვითხოვთ, რომ ჯერჯერობით გაჩერდეს ყველაფერი, სანამ გაირკვევა ყველაფერი. იქნება რაღაცა ჩვენ ვცდებით. აი ერთად დავსხდეთ და გავარკვიოთ. თუ საშიში არ არის, კი ბატონო, პრობლემა არ არის, მაგრამ ჩვენ ვთვლით, რომ ძალიან იმიტომ სპეციალისტები საუბრობენ ამას. ძალიან დიდი საშიშროება ელის მოსახლეობას და დიდი უბანია, ბევრი ხალხი ცხოვრობს, ბავშვები არიან. ნუ არ ვიცი, აი მართლა ძალიან შეშინებულები და გამწარებულები ვარ. მე მაქვს ასევე ინფორმაცია, გარდა ამ მშენებლობისა და ამ კლდის ჩამოშლისა, თქვენი აივნიდან ჩანს მეორე კლდა, სადაც ზუსტად იგივე ხდება. აი რაც აქ ხდება საპირისპირო მხარეს. უკვე აივნებამდე ჩამოდის მიწა, იშლება თავის, იმიტომ იქაც მშენებლობა მიდის, ეს მიწა იშლება, მოდიან, გადაყრიან, იქვე ყრიან. ნუ აი არ ვიცი, სრული განუკითხაობა და იცით რა არის, სანამ საბუთებში გაერკვევიან, უკვე აი თითოეულ დღეს აქვს, თითოეულ საათს აქვს მნიშვნელობა. ვითხოვთ რომ გაჩერდეთ ჯერჯერობით, გამოვიკვლიოთ ეს ყველაფერი და რაღაცნაირად ჩემი საზრით უკვე უნდა დაიწყოს აღდგენითი სამუშაოები და ხომ ხედავთ გაორმაგებული და გასამაგებული ტემპით მუშაობენ. მადლობა, დიდი მადლობა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ აქ თვეების განმავლობაში ერთი მძიმე ტექნიკა მუშაობდა, ხოლო მას შემდეგ რაც დაიწყო აქ აქტიური მოსახლებამ აქტიურად დაიწყო საქმის კურსში გარკვევა და დაიწყეს აქციები, აქ უკვე შემოემატა მეორე მძიმე ტექნიკა და უფრო მეტად აქტიურად მიმდინარეობს სამუშაო პროცესი იმისთვის, რომ რაც შეიძლება მალე დასრულდეს აქ მშენებლობა. მე ასევე მაყურებელს მინდა მივაწოდო ინფორმაცია, სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაცია და დავიხმარ ტელეფონს იმისთვის, რომ რიცხვებში არაბირიო. 2017 წელს საქართველოს მასშტაბით მშენებლობის 10495 ნებართვა გაიცა, რაც ჯამში 6.494.768 კვადრატულ მეტ ფართობზე არის საუბარი. აქედან ყველაზე მეტი 5032 ნებართვა თბილისის მერიის არქიტექტურის სამსახურმა გასცა, რაც ნიშნავს იმას, რომ მომდევნო წლებში 3.003.705 კვადრატული მეტრის მშენებლობა განხორციელდება. რა თქმა უნდა, ეს დედაქალაქის მშენებლობის ტემპით მნიშვნელოვნად ჩამოუვარდება რეგიონები და აი ამ ციფრების უმეტესობა დედაქალაქის მშენებლობაზე საუბარი. მოგურაშულს ჩვენ გავალთ ახლა რეკლამაზე. მადლობა მას გმირის შრომისთვის სამი ლოკაციიდან. სულ მალე დაგიბრუნდებით საკმაოდ საინტერესო თემებით და სტუმრებით დაბადებით. სამედიცინო სფეროში ბირთვული და რადიაციული მეთოდებით დიაგნოსტიკა და მკურნალობა სულ უფრო პოპულარული ხდება. ამ მხრივ გამონაკლისს არც საქართველოს წარმოადგენს. როგორ ხდება სახელმწიფოს მიერ ბირთვული რადიაციული სფეროს კონტროლი? ამ თემაზე ვაპირებთ ცოტა ხანში სტუმრებთან ერთად საუბრის გაგრძელებას. იქამდე თათია ჩაფიჩაძის სიუჟეტი ვნახოთ, რომელიც ინგოროყვას საუნივერსიტეტო კლინიკას სტუმრობდა. ინგოროყვას საუნივერსიტეტო კლინიკა ქართულ სამედიცინო ბაზარზე უკვე 10 წელია ფუნქციონირებს და ის მომხმარებელს მულტიპროფილურ მომსახურებას თავაზობს. კლინიკა პირველი იყო ქვეყანაში, რომელმაც 2012 წელს ონკოდაავადებათა სრული დიაგნოსტიკისა და მკურნალობის პოზიტრონ-ემისიური ტომოგრაფია დანერგა. სწორედ პეტ-სიტი გამოკვლევების საშუალებით შესაძლებელია ონკოპაციენტთა ადრეული დიაგნოსტიკა და შესაბამისი მკურნალობის შერჩევა. სიმსივნურად აქტიურ უჯრედებში სპეციალური პრეპარატის რადიოიზოტოპების ჩართვა ორგანიზმში დაავადების გავრცელების ზუსტად დადგენის საშუალებას იძლევა. პეტ-სიტი კეთდება როგორც ქიმიოთერაპიის დასაწყისში, ასევე მკურნალობის შედეგების შეფასებისთვის. აღსანიშნავია, რომ ასეთი შესაძლებლობები არც ერთ სხვა რადიოლოგიურ კვლევას არ აქვს. აღნიშნული კვლევა ერთ-ერთი უახლესი სიტყვა ბირთვული მედიცინის დარგში. ეს კვლევა ძალიან მნიშვნელოვანია ონკოლოგიური დაავადებების დიაგნოსტირების თვალსაზრისით, რადგან ხდება მცირე ზომის სიმსივნების გამოვლენა, დიაგნოსტირება და მისი გავრცელება. ანუ ხდება ორი კვლევა თან შერწყმული ერთად, ესე მარტივად რო ვთქვათ. ხდება ანუ ფუნქციური გამოკვლევა და ერთდროულად ხდება ანატომიური შეფასება. ამ კვლევას ძალიან ბევრი უპირატესობა აქვს სხვა კვლევებთან მიმართებაში. ესეთი ერთ-ერთი
ნიშანდობლივი თვისება აქვს, რომ ხდება მკურნალობის შემდგომი შედეგების შეფასება. ჩატარებული გამოკვლევების შედეგების მიხედვით კლინიკა პაციენტების მკურნალობას უახლესი თაობის კიბერდანისა და ნეირონავიგაციის საშუალებით აგრძელებს. ცენტრში ამბობენ, რომ მკურნალობა ნებისმიერი ლოკალიზაციის სიმსივნეზე ხდება. განკურნების მაჩვენებელი კი პირველი და მეორე სტადიის შემთხვევაში 90%-ზე მაღალია. ჩვენთან შესაძლებელია ყველა ასაკის პაციენტების მკურნალობა 2 წლიდან ზემოთ, ზედა ასაკი შეზღუდული არ არის და აღსანიშნავია, რომ ეს შესაძლებელია იყოს ნებისმიერი ლოკალიზაციის სიმსივნეზე. იმის და მიხედვით, რომელი სტადიის არის სიმსივნე, პირველი მეორე სტადიის სიმსივნეების შემთხვევაში გვაქვს არაჩვეულებრივად კარგი შედეგები, რაც აგრეთვე სტანდარტულია მსოფლიოსთვის და ვიღებთ განკურნებას დაახლოებით 90-95%-ში. რაც შეეხება მესამე და მეოთხე ხარისხის სიმსივნეებს, სტადიას ვგულისხმობ, ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე მუშაობთ იმაზე, რომ სიცოცხლის ხანგრძლივობა გაიზარდოს. დაახლოებით 1000-1200 პაციენტი მკურნალობს წლის განმავლობაში ჩვენთან, სხვადასხვა ლოკალიზაციისა. რა თქმა უნდა, აქ არის საქართველოს მოქალაქეები და ძალიან ბევრი პაციენტი ყავს ამიერკავკასიის მასშტაბით. კლინიკაში აცხადებენ, რომ მკურნალობის ხარისხი, ასევე პაციენტისა და ექიმების უსაფრთხოება და ფიზიკური დაცვა კონტროლდება როგორც ქვეყნის შიგნით არსებული ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების სააგენტოს მიერ, ასევე ამ პროცესში ჩართულია ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოც. სამედიცინო ცენტრის მიერ შესაბამისი ინფორმაციის გადაცემა ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოსათვის წელიწადში ერთხელ ხდება. კლინიკაში ქართველ ექიმებთან ერთად მუშაობს უცხოელი პროფესორი, რომელიც 2004-2009 წლებში ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს თანამშრომელი იყო. ცენტრის აღჭურვილობა აქ მომუშავე ადამიანები და კიბოს მკურნალობის პოლიტიკა სრულად აკმაყოფილებს ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატების სტანდარტებს. მოცემული სფეროს სწრაფ განვითარებასთან ერთად ჩვენ მოვახერხეთ, რომ ცენტრის ტექნიკური შესაძლებლობები დაგვეხვეწა, როგორც დიაგნოსტირების, ისე მკურნალობის ეტაპზე. გეტყვით, რომ ჩვენ ვართ პირველი და ერთადერთი ცენტრი მთელ ქვეყანაში, რომელიც იყენებს პეტ-სიტ ტომოგრაფიას კიბოს დიაგნოსტირებისთვის. იმ პროგრესს და ინოვაციურ მიდგომებს, რასაც ჩვენ ვაჩვენებთ, პროფესიონალი კადრების მეშვეობით ვაღწევთ. აგრეთვე ხშირად მასპინძლობთ კვალიფიციურ და გამოჩენილ პროფესორებს უცხოეთიდან, რათა გაგვიზიარონ ის გამოცდილება, რომელიც მათ აქვთ. ამ დროისთვის რადიოლოგიის დეპარტამენტში 4 რადიაციული ონკოლოგი, 7 სამედიცინო ფიზიკოსი და 10 რადიოთერაპიის ტექნიკოსი მუშაობს. მათი მუდმივი გადამზადება კი უცხოეთის საუკეთესო ინსტიტუტებში მიმდინარეობს. მოსახლეობის ხილ დატვირთვაში უდიდესი წვლილი სწორედ სამედიცინო დასახელებას შეაქვს. ეს არის დასახელება, რომელსაც იღებს პაციენტი სამედიცინო დიაგნოსტიკის და მკურნალობის დროს. სამედიცინო კლინიკები, რომელიც ამ აპარატს გამოიყენებენ და სურთ თავის მხრივ რომ გამოიყენონ, უნდა ითანამშრომლონ სააგენტოსთან და უნდა წარმოადგინონ ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების შესახებ და ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ საქართველოს კანონით განსაზღვრული დოკუმენტები. სამედიცინო დასახელების გამოყენება სხვადასხვა მეთოდით ხდება და ამ მეთოდებისათვის, როგორც უკვე აღნიშნე, საჭირო არის კონკრეტული ნებართვები იმისთვის, რომ უსაფრთხოებაც იყოს დაცული და შესაბამისად შეესაბამებოდეს იმ ნორმებს, რომელიც დადგენილი არის. ვასილ გედევანიშვილს, ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების სააგენტოს უფროსს და ჟურნალ ორთქიფაინძის სამოქალაქო საბჭოს წარმომადგენელს, პოლიტოლოგს მასპინძლობთ საქმიანი დილაში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. ანუ გააკეთა შესავალი, თუმცა ეს იყო თემა, რომლითაც ძალიან დაინტერესებულია ჩვენი მაყურებელი და მსმენელი და სამწუხაროდ სატელევიზიო ფორმატებიდან გამომდინარე ის ბოლომდე ვერ გავშალეთ ჩვენი წინა შეხვედრისას და ამიტომ დიდი მადლობა რომ ხართ კვლავ ჩვენთან ერთად და გვექნება საშუალება ამ თემაზეც ვისაუბროთ. პირიქით ძალიან დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ მოგვეცეთ საშუალება ჩვენს მოსახლეობას გავაცნოთ ის საკითხები რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც უკვე აღნიშნეთ, პერიოდულად რაც პროვითარდება ტექნოლოგიები, მათ შორის ჩანდაცვაში, კიდევ უფრო იზრდება რადიაციული დასხივების დოზები, ამ მიმართულებით და ჩვენი მთავარი მიზანია ამ დოზების ოპტიმიზაცია და ძირითადი პრინციპი ჩვენი მუშაობის და ჩვენი სააგენტოს გახდეს რომ მოხდეს ოპტიმიზაცია ამ დოზების. რამდენად საჭირო და სასარგებლო შეიძლება იყოს იმდენად კიდევ უფრო დიდი რისკის შემცველი შეიძლება გახდეს ასეთი ტექნოლოგიების გამოყენება, მათ შორის ხშირ შემთხვევაში სიცოცხლის გადასარჩენა და კი როდესაც ისე დაავადებასთან გვაქვს საქმე, როგორც სიმსივნე არის. აი ამ შემთხვევაში დაახლოებით რა პროცედურებს გადიან სამედიცინო კლინიკები, რამდენად გვაქვს საქართველოში წდომა ასეთი მასშტაბის დანადგარებზე, როგორზეც ახლა ვსაუბრობდით, ნაწილობრივ და კიდევ უფრო სხვა შესაძლებლობებიც დარწმუნებული რომ არსებობს, რომელიც შეიძლება ერთ სიუჟეტში ვერც ჩაეტიოს და თქვენთან თანამშრომლობის შედეგად რა ინფორმაციას ფლობთ და რა ეტაპები აქვთ გასავლელი სამედიცინო კლინიკებს თუ მომავალში გეგმავენ რომ ასეთი ტიპის ტექნოლოგიები ქვეყანაში დანერგონ
თვითონ დამატებით. საკმაოდ განვითარებულია ჩვენ ქვეყანაში ვირტუალური მედიცინა და სხვა მიმართულებები, საკმაოდ თანამედროვე აპარატურა დაიდგა ამ ბოლო პერიოდში და შესაბამისად ჩვენი საგების მუდმივად ვცდილობს რომ აყვეს ამ პროცესს და შესაბამისად ერთი მხრივ ხელი შეუწყოს ამ პროცესს და მეორე მხრივ მოახდინოს რეგულირება და კონტროლი, რათა არ მოხდეს როგორც თქვენ აღნიშნეთ იმ დადებით ტენდენციებთან უარყოფითი გავლენაც არ მოყვეს თქვათ პაციენტების მიმართ, არ მოხდეს მათი დასხივება გაუსაბუთებელი და არ მოხდეს ასე ვთქვათ ის ეფექტობა დაიკარგოს. ანუ პრინციპი რა არის, რომ ერთი მხრივ აკონტროლებთ ხარისხს, როდესაც ჩატარდება გარკვეული პროცედურა, რომ ნამდვილად მიღწეული იქნა ის მიზანი და სწორად იქნა გამოყენებული საწვის დანადგარი და მეორე მხრივ არ მოხდა გაუთვალისწინებელი დამატებითი დაუსაბუთებელი დოზების მიღება როგორც მოქალაქეების მხრიდან, ასევე პერსონალის მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენ ორივე ზრუნავთ ასე ვთქვათ და როგორც უკვე აღნიშნეთ, ყოველწლიურად პირველ რიგში მოკლედ ყველა შემთხვევაში ასეთი ტიპის საქმიანობა შეიძლება ლიცენზირება, მოგმართავენ და წარმოადგენენ ხარისხის დამადასტურებელ დოკუმენტაციას ჩვენთან, რამდენად ტექნიკა გამართულია და სწორად მუშაობს, რამდენად კვალიფიციური თანამშრომლები მუშაობენ და შემდგომ ხდება ლიცენზირება ჩვენს მიერ და ძალიან მნიშვნელოვანი შემდგომ პროცესი უკვე ამის მონიტორინგის ასე გამარებობს იმაში, რომ ყოველწლიურად ეს ორგანიზაციები ვალდებულიან წარმოადგენენ ანგარიში ჩვენთან, რომელ ანგარიშში უნდა იყოს ასახული ხარისხის კონტროლი ამა თუ იმ აპარატურის და წლის განმავლობაში ვინ აკეთებს ამ შემოწმებას, ვინ არის ეს კომპანიები არიან, ვინც ეხმარებიან ასეთ კლინიკებს, ზოგიერთი კლინიკა თავად აკეთებს ამ ხარისხის კონტროლს თავის დანადგარების, ზოგიერთი ემსახურება კერძო კომპანიები. და ანუ და ასევე ამასთან ერთად ადგენენ დოზების მაჩვენებლებს. რამდენად მოხდა რადიაციული დასხივება ამა თუ იმ პაციენტის და ასევე პერსონალის. და ეს ხდება კვარტალური დოზების კვარტალური აღწერა სპეციალური დოზიმეტრებით და ჩვენი სააგენტო უკვე ახდენს ამის მონიტორინგს. რამდენად ქვეყანაში იზრდება საერთო დასხივების დოზა, ანუ ძალიან ძნელია ინდივიდუალურად განსაზღვროთ ამა თუ იმ პირის თითოეული პროცედურის დასხივების შედეგად ამ დოზამ რაიმე ეფექტი მოახდინა თუ არა, პრაქტიკულად შეუძლებელია. თუმცა შეიძლება რაღაც მალუზე გავლენაც ქონდეს, ამიტომ ჩვენი მიზანი რომ საერთო დოზა შემცირდეს ქვეყანაში. როდესაც ჩვენ ასე ვთქვათ ამ მიმართულებით მუშაობთ, ვიცვლით მთლიანობაში თუ რა დოზებს ღებულობს მოსახლეობა, ასე ვთქვათ. და ჩვენი ქვეყნები მიმართული საერთო დოზა შევამციროთ და რაც შეიძლება ნაკლები დასხივება მიიღოს მოსახლეობა ქვეყანაში. ამისათვის ერთის მხრივ ვაკეთებთ მონიტორინგს ინსპექტირების გზით, ვამოწმებთ ყოველწლიურად ამ ორგანიზაციებს და ვნახავთ როგორ პროგრამირებენ პროცედურებს, როგორ აღიცხავენ დოზას, ამიტომ სწორად იყენებენ დოზიმეტრებს. ამ შემთხვევაში გიწევს თუ არა თანამშრომლობა ჯანდაცვის სამინისტროსთან იმისათვის რომ მჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს ჯანდაცვის სამინისტროსთან და ჯანდაცვის სამინისტრო სამედიცინო საქმიანობის ნებართვას მხოლოდ ჩვენი ლიცენზიის საფუძველზე იძლევა. თუ არ იქნება კომპანიას ჩვენი ლიცენზია, შესაბამისად ჯანდაცვის სამინისტრო არ მიცემს საქმიანობის უფლებას ამ მიმართულებით. შენ ბაზარზე და საქართველოს მასშტაბით რამდენად ბევრი კლინიკა იყენებს, რამდენი კლინიკა იყენებს თუ შეგვიძლია თქვა ჯამში დაახლოებით მაინც ასეთ აპარატურას, რომელიც ასეთი დონის შემოწმებას საჭიროებს. ჩვენი ინფორმაციით და ეს არის როგორც უკვე ვაჩვენეთ მაღალი ტექნოლოგიების სამედიცინო ცენტრი, ეს არის ავერსის კლინიკა, ეს არის მარდალეიშვილის ცენტრი, ეს არის ყოფილი ეს ონკოლოგიური, ეს უნივერსალური სამედიცინო ჰოსპიტალი, ისე ვქვია. ასევე თუ არ ვცდები, ქუთაისში არის ერთ-ერთი სამედიცინო ცენტრი, რომელსაც აქვს ეს მაღალი ტექნოლოგიები და მათ შორის ეს რადიაციული დიაგნოსტიკას და უფრო მეტად მკურნალობის მეთოდებს იყენებს. ასე რომ რამდენიმე 4-5 ესეთი ცენტრი არსებობს ქვეყანაში, რომლებიც უნდა ითქვას, რომ თან მიმართული არიან განვითარებაზე. ეხლა ჩვენ რაც ვნახეთ აი თქვენ სიუჟეტში, მაქსიმალურად ცდილობენ, რომ დანერგონ ახალი მეთოდები, ითანამშრომლონ საერთაშორისო პარტნიორებთან, მეცნიერებთან, ძალიან მჭიდროა თანამშრომლობა ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტო, სამედიცინო, ბირთვული მედიცინის, ასე რომ ვთქვათ, მიმართულების წარმომადგენლებთან. როგორც ვიცით, აი გადამზადება, სტუდენტების ვიზიტები, უამრავი საზაფხულო სკოლები. აი ეს ძალიან უწყობს ხელს ერთის მხრივ ზოგადად ამ დარგის მედიცინის განვითარებას, მაგრამ მეორე მხრივ აი ტექნიკური და პროფესიული სტანდარტების და უსაფრთხოების სტანდარტების დანერგვას და განვითარებას. აი ამასთან დაკავშირებით კიდე ერთი საკითხია. ერთი არის სახელმწიფოს და კლინიკის ურთიერთობები. კიდე ჩვენ ვნახეთ, რომ ბაზარზე ეს პროცესი ახალ ბიზნეს
ფაქტორებს ქმნის. ეს არის ის კომპანიები, რომლებიც ეხმარება, რომ გამართონ ტექნიკურად მათ ეს მოწყობილობები და ამუშაონ და მუდმივად შემოწმების და გადამოწმების პროცესში კონდეთ. ანუ როგორ უწყობს ხელს სხვა დარგების განვითარებას ახალი რაღაც ბიზნეს აქტორების შემოსვლას. ეს ძალიან საინტერესოა, ხო, რომელიც ასევე საჭიროებს კონტროლს, ისინი როგორ აკეთებენ. თავის აკონტროლებს მათ და რამდენად არის მათთვის ლიცენზიების გაცემა ცალკე პროცედურა, ან ისინი რის ხარჯზე ახერხებენ, რომ თუნდაც იგივე სამედიცინო კლინიკებისგან გარკვეული ალბათ საფასურის სანაცვლოდ გააკეთონ ეს პროცედურები და მონიტორინგი არის. ორგანიზაციებს ექვემდებარებიან ლიცენზირებას, ისინი ჩვენს მიერ ხდება მათი ლიცენზირება, შესაბამისად, ანუ პროცესი პრაქტიკულად თავიდან ბოლომდე კონტროლდება ჩვენი სააგენტოს მიერ და აქვე მინდა ერთ რაღაც აღნიშნო, რომ ახსენა თამარმა, რომ ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ სფეროში და საკმაოდ დიდ დახმარებას უწევს ჩვენ ქვეყანას როგორც ნაციონალური პროექტების, ასევე რეგიონალური პროექტების საშუალებით და ხდება გადამზადება ექსპერტების, ჩვენი სამედიცინო პერსონალის სხვადასხვა ვორქშოპებზე და საკმაოდ დიდია მათი წვლილი ამ მიმართულებით და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ხშირად ვახსენებთ ხოლმე ასეთი ინგლისური ტერმინია safety culture, ანუ ასე ვთქვათ უსაფრთხოების კულტურა, რომელიც უნდა ძალიან ასე ვთქვათ მაღალ დონეზე იყოს იმისათვის, რომ დაცული იქნეს უსაფრთხოების ნორმები და ამ კუთხით ჩვენ ვაკეთებთ საინფორმაციო კამპანიას, გვაქვს სპეციალური ბროშურები, რომელსაც ვარიგებთ ასეთ კლინიკებში, რომ მოსახლეობასაც ჰქონდეს იმის ინფორმირება, რომ არ შეიძლება მეტი ყურადღება მიაქცენ ამ უსაფრთხოების საკითხებს, თქვა სპეციალური გამსხვილების საშუალებების გამოყენება მოითხოვონ თავად მოქალაქეებმა, თავად პაციენტებმა, თუ კი ამას თქვა არ უზრუნველყოფს სათუის ორგანიზაცია სამედიცინო დაწესებულება და ჩვენი მიზანია რომ არა მარტო თქვა კონტროლის და ასე თქვა რაღაც ინსპექტირების, არამედ ასევე საინფორმაციო კუთხით ჩვენ წინაეთშიც ვისაუბრეთ საერთაშორისო კონტროლის მექანიზმებზე, რომელიც მათ შორის თქვენთან სააგენტოს თანამშრომლობით გარკვეულწილად რაღაცა ეტაპებს გულისხმობს და რაღაცა წინ გადადგმული ნაბიჯებიც აღნიშნეთ. ამ შემთხვევაში რა რეკომენდაციებია, რა ტიპის თანამშრომლობა არსებობს საერთაშორისო ორგანიზაციებთან, თქვენი და იგივე კლინიკების უშუალოდ თუნდაც, რომლებიც თქვენს გარეშე გარკვეულ რეკომენდაციებს ან ინფორმაციას მიიღებენ. ამ თვალსაზრისით ჩვენ რაც ესეთ მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა ის იყო რომ შარშან მთავრობის მიერ მიღებული იქნა რადიაციული უსაფრთხოების ნორმები ახალი სამედიცინო სფეროსთვის და იქ გარკვეული ცვლილებები შევიდა და განისაზღვრა თქვათ ფებზიმე ქალებისთვის გარკვეული უსაფრთხოების ნორმები დაწესდა უფრო გამკაცდა იმისათვის რომ დაცული იყოს ასე ბავშვებისთვის ასევე და ახალი ნორმები შემოვიდა და ეს სტანდარტები პრაქტიკულად ანერგილი იყო ჩვენი პარტნიორთან თანამშრომლობის შედეგად მათ რეკომენდაციის გათვალისწინებით ასევე დაწესდა ახალი მოთხოვნები დოზების აღრიცხვასთან დაკავშირებით, რომ მოხდეს სპეციალური დანადგარების გამოყენება, რომელიც უფრო ზუსტად აღრიცხავს ამ დოზებს. ანუ აქამდე უბრალოდ შემთხვევაში, სადაც შედარებით მოძველებული აპარატურა იქ ხდება გარკვეული ფორმულების და გარკვეული გამოთვლების შედეგად დაცვა თუ რა დოზა მიიღო პაციენტმა. ანუ ახალი მოთხოვნების თანახმად, საკანონმდებლო მოთხოვნების თანახმად ეს უკვე დაპებს ეძახიან, ეგრეთ წოდებული, რომელიც ავტომატურად აღრიცხავს პროცედურის შემდგომ ამ დოზას. ანუ რაც პრაქტიკულად გვაძლევს ზუსტ მონაცემს თუ რა ეფექტური დოზა მიიღო ამ თუ მოქალაქემ და შემდგომ საშუალებას გვაძლევს, რომ თქვა ერთ და იგივე ადამიანს თუ სხვა კლინიკაში გაიგეთა პროცედურა, რომ მოხდეს დაჯამება ამ საერთო დოზების, რომ წლის განმავლობაში თუ რამდენად რა დოზა მიიღო დასხივების და რამდენად შეიძლება რომ შემდგომი პროცედურები ან შემდგომი კურნალობა გააგრძელოს. ეს უკვე შემდგომ უკვე ექიმების გადასაწყვეტია. ბოლო წლების სტატისტიკა თუ გვაქვს, აი რამდენად მზარდი არის ეს ჯამური დასხივების მაჩვენებელი საქართველოში? სამწუხაროდ სულ რაღაც 2 წელი რაც დავიწყეთ ამ დოზების აღრიცხვა, იმიტომ რომ საკმაოდ რთული იყო აქამდე ხდებოდა ფურცელზე ბევრი რაღაცა და შესაბამისად ამ მონაცემების შეგროვება თან რაღაც პერიოდულად კვარტალურად შემდგომ ამის ანალიზი საკმაოდ სრულად იყო დაკავშირებული. ჩვენ შარშან წინ დავნერგეთ ელექტრონული მომსახურება და უკვე ხდება ჩვენთან ონლაინ ამ ინფორმაციის წარმოდგენა, რამაც საშუალება მოგვცა რომ ანალიზი გავაკეთოთ ამ ინფორმაციის შესაბამისად ბოლო 2 წლის მონაცემების თანახმად პრაქტიკულად იდენტურია მონაცემები, ანუ ვერ ვიტყვით რომ ძალიან მაღალია, თუმცა ევროპის ქვეყანაში გაცილებით დაბალია ეს ზოგადი დოზები ასე. ბოლო ორი კითხვა მაქვს, ერთი შორენ ასეთ შორენ, რამდენად რჩება რისკები იმის, რომ რაიმე ფორმით იყოს დარღვეული სტანდარტები, რომელიც აღიარებულია, რომელიც თავის მხრივ შესაბამისობაში საერთაშორისო რეკომენდაციებთან რაიმე ფორმით, რომელიმე კლინიკის მიემტვრო წელიწადში ერთხელ შემოწმება, რეალურად საკმაოდ დიდ დროს გვაძლევს იმისათვის, რომ რაიმე გადაცდომას კონდეს აფიქრი. აქ პირველ რიგში მათ უნდა აი სტანდარტის უზრუნველყოფას ახდენს პირველ რიგში
შემდეგში აი ამ ორგანიზაციების კლინიკების ძალიან კარგად გათვითცნობიერება რასთან აქვს საქმე და რა მნიშვნელოვანია რასაც აკეთებენ. ვფიქრობ, რომ რაღაც ეს სტანდარტი ნელ-ნელა შემოდის და საერთაშორისო თანამშრომლობა ამის საშუალებას იძლევა. ანუ ის პროფესიონალები, რომლებიც მუშაობენ და ისინი არ არიან მხოლოდ ექიმები, სხვა შორის ისინი არიან ბირთვული ფიზიკის სპეციალისტები, სხვადასხვა პროფესიის ადამიანები ემსახურებიან ზოგადად ამ კლინიკებში ამ პროცესს. ანუ მათი ცნობიერება რამდენად მაღალია, რომ ის რასაც აკეთებენ არის ძალიან მნიშვნელოვანი და პირდაპირ შეხება აქვს ადამიანების ფიზიკურ რამდენად გვაქვს ამხრივ სიმშვიდის. აი ახლა გეტყვით, მეორე საკითხი, ერთი თვითონ აი როგორც თქვით კომპეტენცია და მათი გათვითცნობიერებულობა. მეორე საზოგადოების გათვითცნობიერებულობა. ბუნებრივია თუ შენ არ იცი ინფორმაცია არ აქვს რა ტიპის მკურნალობას იღებ, ხო? თუ არ იცი რა უნდა მოითხოვო, ან არ გაძლევენ ამ ინფორმაციას, რომ უნდა იცოდე რომ უნდა მოითხოვო ეს ინფორმაცია. ბუნებრივია, აი ამ სიტუაციაში არის შანსი იმისი, რომ სტანდარტი დაირღვეს და ჩვენი შედეგი ვერ მივიღოთ როგორც კონტროლის, მართვის, ასევე მკურნალობის შედეგის თვალსაზრისით. ასე რომ აი ეს ურთიერთობები ძალიან მნიშვნელოვანია. საზოგადოების ჩართულობა, გათვითცნობიერებულობა, აი რაც ბატონმა ვასილმა თქვა, ეს მნიშვნელოვანია, აი ეს პლაკატები, პოსტერები, რომლებიც თქვა ამ კლინიკებში გაკრულია, რაღაცა თაროებზე დადებული სხვადასხვა ინფორმაცია. ჩვენ არ აგვაქვს ეს კულტურა სხვათა შორის. იცით, საქართველოში არ აგვაქვს. ჩვენ გონია რომ რაღაცები რო არის გამოფენილი, ის არ უნდა წაიკითხო. არა და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველაფერს ვაქცევდეთ ყურადღებას. ეს არის ის ელემენტარული ნორმები, რომლებიც უნდა დაიცვას როგორც კლინიკების წარმომადგენლებმა, ისე საზოგადოებამ თითოეულმა ადამიანმა, რომელიც მომსახურებას იღებს. ძალიან მოკლე კითხვა მაქვს, მოკლე პასუხს ველოდები იყო თუ არა დარღვევების ფაქტები და რა პერიოდი გაქვთ ამ დროისათვის აღრიცხული და გამოვლენილი. ჩემი კითხვა ბატონს მდგომარეობს დარღვევის შემთხვევაში რა სანქციებია და რა უფლებები არის სახელმწიფოს მხრიდან როგორც შესაძლებლობა სამწუხაროდ ვლინდება დარღვევები შესაბამისად ითვალისწინებს ჯარიმას ადმინისტრაციულ-სამართალდარღვევათა კოდექსის შესაბამისად და შემდგომ ჩვენ ვაძლევთ ასე ვთქვათ რეკომენდაციას რომ გამოასწოროს თუ სახელმწიფო საკმაოდ მძიმე დარღვევასთან ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია რომ შევაჩეროთ საქმიანობა მანამ არ მოხდება ამის აღმოფხვრა პრობლემების მანამდე არ ახორციელებს ესა თუ ამოთმ საქმიანობას თუ რაღაც ესეთი ტიპის დარღვევა რომელიც თქვა არ არის მძიმე მაშინ ჯარიმის შედეგად ვთითებთ რომ კი ფიქსირდება ასეთი შემთხვევები წლის განმავლობაში ახლა ძალიან ბევრი სპექტაკლს ვაკეთებ და გვაქვს ეს შემთხვევასაც ხდება ვთქვათ მიგისურვებთ რომ რაც შეება ნაკლებად შემთხვევა დაფიქსირდეს ყველას უსურვებ რომ რაც შეება ნაკლებად დაჭიროებოდეთ მსგავსი პროცედურების გამოყენა ჯანმრთელობას უსურვებ რა თქმა უნდა ყველას მადლობა საინტერესო საუბრისათვის და იმედია რომ ეს ინფორმაციაც იქნება ერთი კომპონენტი იმისა რომ ყველა საჭირო რეალურად ინსტრუქცია მიიღონ მომხმარებლებმა და შესაბამისად იმ კლინიკებმა თუ იქ დასაქმებულ ადამიანებმა ვინც ამ პროცედურებს იყენებს ვასილ გედევანიშვილს ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების სააგენტოს უფროს და ჟორნალ ლოთქიფანიძეს სამოქალაქო საბჭოს წარმომადგენლს პოლიტოლოგს მასპინძლობთ საქმიანი დილაში. კიდევ ერთი საინტერესო რუბრიკა გველოდება შემდეგ 4 შაბათს და იმას საოცრად მანდეავდოთ. ეხლა კი რეკლამის დრო გვაქვს და სულ მალე ნინო ზამბახიძე და ძალიან საინტერესო სტორიები შევიდროთ. ნინო ზამბახიძის რუბრიკის დროა და დღევანდელ ეთერში გაახალგაზრდებული სოფლის მეურნეობის ამბავს მოვისმენთ. რაჭაში გადასახლებული ახალგაზრდების ბიზნესი, რომლის მისამართით ამბროლაურის აეროპორტიდან სულ რაღაც 400 მეტრშია და სასოფლო სამეურნეო რამდენიმე მიმართულებასთან ერთად ჰოსტელსაც მოიცავს. ნინო, დილა მშვიდობის, მივესალმები შენს მრავალრიცხოვან სტუმრებს, თან ძალიან საინტერესო შემადგენლობით და დიდი სიამოვნებით გისმენთ. მოგესალმები, ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. გუშინდელი ანონსის შედეგად უნდა ყოფილიყო მხოლოდ ერთი სტუმარი, მირანდუხტი, თუმცა მაყურებლისთვის გვინდოდა სიურპრიზი მოგვემზადებინა, რადგანაც მირანდუხტს ყავს და ტყუპის ცალი. პრინციპში მეც სიმართლე გითხრა, ძალიან მიჭირს მათი გარჩევა და ძალიან საინტერესო ისტორია არის, თუმცა მთელი ოჯახით იქნებიან წარმოდგენილი და ვფიქრობ, რომ ჩვენი მაყურებლისთვის ძალიან საინტერესო და მოტივის, ესე ვთქვათ, აღმძვრელი იქნება მათი ისტორია, იმიტომ რომ როდესაც მე ისინი გავიცანი, მივხვდი რომ ეს იყო სწორედ ის, რაც ჩვენ სოფლის მეურნეობას სჭირდებოდა. მოგესალმებით, უნდა წარვუდგინო პრინციპში მაყურებელს მირანდუხტი და თამარი. მეც ძალიან მიჭირს მათი გარჩევა, თუმცა ვეცდები რომ ლაპარაკიდან გამომდინარე მივხვდე რომელს ვესაუბრები. ძალიან დიდი მადლობა გოგოებო ეთერში ჩემთან მოსვლისთვის. პირველი შეკითხვა რაც მაქვს და დარწმუნებული ვარ, ეხლა მაყურებელსაც ძალიან აინტერესებს. ვიცი რომ რაჭაში ცხოვრობდით, ჩამოხვედით, მიიღეთ განათლება და
რა მოხდა მერე? იმიტომ რომ ყველა თბილისში მოდის და დიახ. გადაგემართათ მე. მივესალმები მაყურებელს. რა თქმა უნდა, როგორც აღნიშნეთ, ცხოვრობდით, დავიბადეთ რაჭაში, გავიზარდეთ, სკოლა იქ დავამთავრეთ და ამ პერიოდის განმავლობაში, 18 წლის განმავლობაში ვუყურებდი იმ ფაქტს, რომ იცვლებოდა რაჭა ახალგაზრდებისგან და როცა გავიზარდე უკვე და 18 წელს მივაღწიე და უნდა წამოსულიყავი ტრადიციულად, როგორც ყველა მოდის ქალაქში და სწავლას იწყებს, მეც უნდა წამოსულიყავი და ჩემი სახით კიდევ ერთ-ერთი ახალგაზრდა მოეკვდებოდა რაჭას. და ზუსტად ვიცოდი ჩამოსვლის დღიდანვე, არ ვიცი რატომ, მაგრამ ალბათ ფსიქოლოგიურად ამდენი წელი რაჭის დაცლას რომ ვუყურებდი, რომ უნდა დაუბრუნებულიყავი რაჭაში, მაგრამ არ ვიცოდი რა უნდა გამეკეთებინა, მაგრამ 4 წლის განმავლობაში რაც მე თბილისში ვისწავლე, გამოცდილება დავაგროვე, ყველაფერი უნდა ამეთვისებია მე რაჭაში რა დაუბრუნებულიყავი და მინდოდა შემექნა ის რაღაც საშუალება, რაც მე ჩამიყვანდა რაჭაში და გამაგრძელებული ერთად რა თქმა უნდა, ზუსტად ერთნაირად ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება იმ მომენტში არ ვეუბნებოდით ერთმანეთს ჩვენს ფიქრებს, თუმცა გადაწყვეტილებები უკვე იყო ერთნაირი, რასაც შემდეგ ვუზიარებდით ერთმანეთს. და ის რაღაც, რაც უნდა გაგვეკეთებინა, უნდა ყოფილიყო ისეთი, რაც სხვებსაც მისცემდა იმის მიზეზს, რომ დაბრუნდეს რაჭაში და რომ არ არის რაჭა ის რეგიონი, ის კუთხე, რომ დაიცალოს და იყოს ახალგაზრდებისგან მიტოვებული. რაჭას აქვს ძალიან დიდი პერსპექტივა, ეს ჩვენ დავინახეთ, ჩვენ გვქონდა შესაძლებლობები რაღაც რამაც ჩვენ ხელით შეგვიწყო და დაგვაბრუნა რაჭაში, თუმცა ბევრს შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ იქ ვერ დაინახოს ეს პერსპექტივა, რადგან ქალაქის სიყვარული შეიძლება ითქვას უფრო მეტი იყოს ამ შემთხვევაში. მოდი შენ კითხავ, მირანდუხტ, ესე მოგმართავთ, იმიტომ რომ მაყურებელმაც გაარჩიოს რომელი ხართ. ჩვენ ესე ერთ სახელში გარემო, ესე მოვიაზრებით, გვაქვს ჰოსტელი და ასევე დიდი ვენახი 3 ჰექტარზე გაშენებული, სადაც გვაქვს მუჯურეთულის და ალექსანდროულის ჯიშები, ეს არის ხვანჭკარის მასალა. გვიღებთ ტურისტებს, გვაქვს მომსახურება, როგორც ტურებით, ყველა სირთულის ტურს ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებელს, ასევე გვაქვს ჩვენს პატარა ძალიან დიდი ტერიტორია გვაქვს, მაგრამ პატარა მცირე ტერიტორიაზე გვაქვს ასევე სოფლის რაღაც პროდუქტები, როგორც არის კიტრი, პომიდორი და ასე შემდეგ. და ჩვენ ტურისტებს ვისაც ვუმასპინძლებით, ვთავაზობთ კიდევ ჩვენ ნატურალურ პროდუქტებს, რითაც ძალიან კმაყოფილები არიან და როგორც ვიცით, დღეს ყველას ძალიან დიდი მოთხოვნა აქვს ნატურალურ პროდუქტებზე და ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მათთვისაც, ძირითადად უცხოელები უფრო ინტერესდებიან ამ კუთხით და ძირითადად უცხოელებიც გვყავდა ისეთ ტურები, რომელთაც გავუმასპინძლდით ჩვენივე მომსახურებით საკვების მხრივ და კმაყოფილები დარჩნენ ძალიან, რადგან ყველაფერი ისე გასაოცრებაა ხო უცხოელებმა გაიგეს გარემოს შესახებ და მე ჩემ და სამწუხაროდ პირველად გავიგე და დარწმუნებული ვარ მაყურებელს შეიძლება ეს თქვა გაოცდეს კიდევაც მაყურებელი, იმიტომ რომ არ იცოდეს თქვენი ესეთი ძალიან კარგი ტურისტული ადგილმდებარეობის შესახებ. ეხლა რა უნდა გითხო? გარდა იმისა, რომ ტყუპები ხართ, შენ გათხოვილი ხარ და ყავს შვილი და ძალიან მიხარია, რომ ეხა ეთერში შენი მეუღლე ჩავთო, აიძულე რომ წამოსულიყო თქვენთან. კაცი აიძულოს, აიყვანო ისევ სოფელში, ნუ ძალიან მაგარი გოგოები ხართ რა. იცით, ეს იძულება არ იყო, შეიძლება ითქვას. ჩვენ მე როგორც კი ჩამოვედი რაჭიდან ქალაქში, შეიძლება ითქვას, რომ მომენტალურად მოხდა ჩვენი გაცნობა და შეცნობა ერთმანეთის. ან იმდენად საერთო აზრებით ვიყავით გარემოცული, იმდენად გვინდოდა რომ რაღაც საერთო საქმე დაგვეწყო და მასაც ძალიან უყვარს რაჭა, ზოგადად ქალაქგარეთ ცხოვრება უფრო უყვარს ვიდრე ქალაქში. მიუხედავად იმისა, რომ 27 წელია სადღაც აქ ცხოვრობს და აქ ატარებს ყველანაირ ცხოვრებას, ხო? მაგრამ იმდენად საინტერესო იყო ეს ჩვენთვის, რომ გაგვეკეთებინა რაღაც ჩვენი ჯერ კიდევ პატარები ვიყავით მაშინ როცა ამაზე ფიქრი დავიწყეთ, რომ არ შეიძლებოდა ეს გუგრილად დაეტოვებინა. თან ისიც რომ ჩვენ სოფლის მეურნეობის რაღაც აგრარულ კუთხესაც მიყვებით, თუმცა მისთვის უფრო საინტერესო იყო თავისი პროფესიიდან გამომდინარე, უფრო ჰოსტელის მიმართულება და შესაძლოა. ეხლა მინდა გადავიდე ვაკოსთან, რომელიც გვიერთდება და რაც ჩემთვის ყველაზე ეს ვთქვათ გასახარია, მას ყავს თავისი კესანი.
რომელთან ერთადაც პრინციპში ცდილობს რომ ჩაერთოს ჩვენთან პირდაპირ ეთერში. ვაკო მოგესალმები, დიდი მადლობა. გამარჯობა მაყურებელს. მოვისმინე, ეს ვთქვათ, გურანდუხტის და თამარის მოსაზრება შენთან მიმართებაში, რომ შენ თბილისში დაიბადე და გაიზარდე და შესაბამისად მიუხედავად იმისა, რომ ქალაქში ატარებდი 27 წელს დაახლოებით, გადაწყვეტე წასულიყავი რეგიონში. რა იყო პრინციპში ამისი ძირითადი მიზეზი, იმიტომ რომ მაყურებელი დარწმუნებული ვარ, ძალიან ენთუზიაზმით მოისმენს იმას, რატო გადაწყვეტე შენ იგივე გოგოებს დახმარებოდი და წასულიყავი. ანუ მოსაზრება ისეთი იყო, რომ ანუ თბილისი იმდენად რუტინული არის ზოგადად, რა, ანუ რასაც უყურებ, რომ ანუ მთავარი გაჭირება ის არის, რომ ანუ ახალგაზრდობა ხო რაიონებიდან გამორბის, მამაპაპურს ყველაფერს ტოვებს და ანუ ურჩევნია, რომ რაღაც წვალებით იყვნენ თბილისში. სინამდვილეში თბილისში არაფერი არ ხდება ისეთი განსაკუთრებული, იმიტომ რომ იმდენად სანახაობრივია ზოგადად საქართველო, რომ ანუ ყველა კუთხე არის ლამაზი. ხო და ანუ ახალგაზრდობა რაც უფრო საქმეს დაიწყებს თბილისიდან გარეთ, ხო, ანუ უფრო მეტად მომგებიანი იქნება ეს ყველაფერი და ვაკო შენ რა მიმართულებით ეხმარები გოგოებს? ვიცი მე სურათებიც ვნახე რომ შენი ხელით ააშენე ის ჰოსტელი, სახურავიც კი შენი ხელით გადახურე. აი შენ უფრო რა ფუნქცია გაქვს? თქვა გოგოები მასპინძლობენ სტუმრებს, ვიცი რომ ანუ განაწილებული გვაქვს ყველაფერი, ანუ პროფესიით მე ვარ მხატვარი, არქიტექტორი. და ანუ არ არის ჩემთვის უცხო ის შენება და პროექტება, ანუ რაც უნდა ეხებოდეს მამაკაცს საქმე. და ეს ყველაფერი ისე გვაქვს განაწილებული, ანუ როგორც ერთი ოჯახი ვართ ჩვენ, ხო? დიახ. და არ გვაქვს ის რაღაც პრობლემა, რომ რაღაც საქმე გავინაწილოთ ერთმანეთის. ძირითადად ბავშვი ნულის. ეხლა ვხედავთ რომ ბავშვი შენ მოგეცით, მოგაჩეჩეთ ფაქტიურად, მაგრამ აი ამ შემთხვევაში, როცა თქვენ სამნი ხარ ძირითადად იქ ვიცი რომ გოგოების მშობლებიც არიან ჩართულები ამ საქმეში. აი როგორ ინაწილებთ და თქვათ ბავშვის თემა ეხლა ეს მაყურებლისთვის არის თუ შენ რეალურად ბავშვს ულიყო? ეთერში სათქმელი არ არის, მაგრამ ყოფილა შემთხვევა, რომ სიტყვაზე გოგოებს უღებენ ინტერვიუს და მე მაგდროს პამპერსს უცვლი მაგალითად. ძალიან კარგი. დიდი მადლობა ვაკო. თამარ, შენთან გადმოვადა მირანდო, შენთან შეკითხვით რა გინდათ რომ თქვენთვის გაკეთდეს? ძალიან ბევრი პროექტია და აქვე მინდა ჩემ ტელემაყურებელს დავუანონსო, ვისარგებლო ამ შესაძლებლობით, რომ როგორც იქნა დაიწყო ახალგაზრდა ფერმერთა მხარდამჭერი პროექტი, რომელსაც პროექტების მართვის სააგენტო და დანიდა ახორციელებს. და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შესაძლებლობაა, იმიტომ რომ დამწყები ბიზნესისთვის ფერმერებს, ახალგაზრდა ფერმერებს შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა და ისე კეთენ ნახონ, რასაც ვთქვათ, განვითარებული სოფლის მეურნეობა საჭიროებს. ამიტომ თქვენ შეგიძლიათ ეს ამ პროექტით ისარგებლოთ. ჩვენ ხშირად ვაანონსებთ, მაგრამ არ იწყებოდა და ძალიან მიხარია, რომ უკვე დაიწყო. აი რა გინდათ რომ თქვათ ხელისუფლებამ გააკეთოს თქვენთვის ან არასამთავრობო ორგანიზაციამ ან საერთოდ თუნდაც მე პირადად, იმიტომ რომ ძალიან მაგარ საქმეს აკეთებ, ძალიან კარგი მოდელია იმისთვის და ხა აგროტურიზმი ჩემთვის ყველაზე საყვარელი თემა არის და განსაკუთრებით რაჭისთვის, იმიტომ რომ ესეთი სილამაზე, არ ვიცი, მე მგონია რომ სოფლიოს ყველა კუთხიდან უნდა ჩამოვიყვანოთ ხალხი და გავაცნოთ რაჭა, რა გინდათ, აი რა დახმარება გჭირდებათ თქვენ? ჩემი აზრით ეს უკვე ძალიან დიდი დახმარებაა თქვენ რომ მოგვიწვიეთ თქვენს გადაცემაში. დარწმუნებული ვარ, ბევრი მოგვიწვევთ კიდე. თქვენს გადაცემაში და ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ჩვენს საქმეზე, რაც ალბათ უკვე ბევრი გაიგებს ამის შესახებ და ეს პირველ რიგში ძალიან მაგარია. როგორც აღნიშნეთ, გვაქვს ჩვენი რაღაც მცირე პატარა მიწაზე აგროკუთხით ჩვენი პროდუქტს ვაწარმოებთ, რაც მხოლოდ ძალიან მცირე მასშტაბს მოიცავს. ძალიან კარგი იქნება თუ კი რაღაც სათბურის საშუალება იქნება, ითაც ჩვენ წლის ყოველ სეზონზე მოვემსახურებით ჩვენს ვიზიტორებს და გავუმასპინდებით ნატურალური პროდუქტით, რამაც შეიძლება რაჭის მასშტაბით დააკმაყოფილოს კიდეც ჩვენი და კიდე ერთი რაღაც უნდა გითხოთ. კარვის თემა იქნებ შენ მითხრა თამარ, იმიტომ ძალიან მომეწონა ეს ერთ სიტყვი, ნუ რითი გინდათ რომ დაგეხმაროთ ესეთი კითხვა დასვით, ხომ? პირველ რიგში ანუ მინდა აღვნიშნო რომ ჩვენ აწარმოებენ საქართველოს ფარგლებში, მივიღეთ მონაწილეობა და ვართ დაფინანსებულები და ამ ყველაფერმა დიდი სტიმული მოგვცა, რომ ეს ყველაფერი წამოგვეწყო. ეს შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მცირე რაოდენობის იყო, თუმცა იყო დახმარება, რომელიც იმ დროისთვის იყო ზუსტად ჩვენთვის ძალიან ხელშემწყობი. რაც შეეხება საკაროიად, ჩვენ ვართ კომპლექსური, ესე ვთქვათ, ორგანო, რომელიც
რომელიც ძალიან ბევრ რაღაცას სთავაზობს ვიზიტორს და ჩვენ გეგმავთ ძალიან ბევრი რაღაცის ასევე სხვადასხვა მომსახურების შეთავაზებას როგორც საკარვე ადგილი ასევე ღვინის გზა ესე რომ ვთქვათ ჩამოსვლელი ტურისტი ჩვენთან დააგემოვნებს ჩვენივე ტერიტორიაზე მოყვანილ ღვინოს ჩვენივე მარანში დაწურულ ღვინოს და ჩვენივე ბაზარზე გამოტანილ ღვინოს გვინდა ყველა ის პროდუქტი შევთავაზოთ რაც შეიძლება ითქვას რომ ჩვენი ჰოსტელიდან გასვლა იყოს იმათთვის რაღაცა შემაყოვნებელი რადგან იქ ბევრი მომსახურება ექნებათ ხელმისაწვდომი მათ საკარვე ადგილი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც ხელს უწყობს იმას რომ ტურისტები ჩამოვიდნენ და მწირი შესაძლებლობების მიუხედავად განთავსდნენ დაცულ და კომფორტულ ტერიტორიაზე და როგორც ვიცი ბოლო შეკითხვაა მირანდო ჩვენთან ფერმერებსაც ეხმარებით პრინციპში, იმიტომ რომ მე როცა მოვისმინე თქვენი ისტორია, ჩავთვალე რომ ძალიან მაღალი სოციალური კორპორატიული პასუხისმგებლობაც კი გაქვთ, იმიტომ რომ თქვათ იგივე არაწარმოებთ ყველს, არაწარმოებთ თავს, მაგრამ აძლევთ საშუალებას რომ რეგიონში თქვენ მეზობლებს მიცეთ საშუალებას რომ გაყიდონ თავიანთი პროდუქცია თქვენივე ტურისტებზე. ანუ რატომ იღე ესეთი გადაწყვეტილება? დიახ, ზუსტად ასეა, დაგეთანხმებით. ჩვენ მიზანი ის არის, მხოლოდ რომ ჩვენ ჩავსულიყავით და ეს ჩვენ სასიკეთოდ მომხდარიყო ამ ჰოსტელის გახსნა ყველაფერი. ძალიან მიხარია ის, რომ ჩვენიდან გამომდინარე ვიღაც წყალში დასაქმდა, ანუ მას აქვს გასაღების ბაზარი, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი სახით ძალიან ახლო ტერიტორიაზე, თაფლი, ყველი, კვერცხი და სხვადასხვა პროდუქტები, ასევე ლორი, რაჭული ლორი განთქმულია ძალიან მოთხოვნადია ჩვენთან მოსული ვიზიტორები ხშირად ითხოვენ და ყოველთვის ვიცით რომ აი იქ სადღაც 200 მეტრში ცხოვრობს მეზობელი რომელსაც შეგიძლიათ მიაკითხოთ და ამ ყოველფრით მოგამარაგოთ ან მეორე მეზობელი ან მესამე და ასე შემდეგ მირეკავენ კიდეც და უკვე იციან რომ ჩვენ რაღაც გასაღების ბაზარი გვაქვს და მირეკავენ და მეუბნებიან მირანდ ხტვინმე თუ მოვა ხო იცი ჩვენ შეგვიძლია რაღაც შევთავაზოთ კი ბატონო არ არის პრობლემა და ჩვენ ძალიან გვიხარია რომ რაღაც შემოსავლის წყარო გავუჩნეთ რაჭაში მცხოვრებ ჩვენს სამეზობლოში მცხოვრებ ხალხს და ეს ძალიან კარგია ჩემი აზრით და მიხარია. ანა, რაღა დაგვრჩენია რომ პირველი ჩვენც წავიდეთ და ვესტუმროთ და ვნახოთ როგორი ჰოსტელი გააკეთეს მეორე პრინციპში. მეორე რაც უნდა ვთქვა რომ აწარმოე საქართველოს მართლა ძალიან მაგარი პროექტია, იმიტომ რომ შენ დამეთანხმები თუ კი ვინმე ახალგაზრდა არის და რეგიონში დაბრუნებული ადამიანია, ყველა აწარმოე საქართველოს ბენეფიციარია და მესამე ვთვლი რომ ეს არის სწორედ ის რისთვისაც მინდოდა ფერმერთა ასოციაცია შემექმნა, რომ ესეთი ადამიანები მყოლოდა გვერდით და ესეთი ადამიანებისთვის გაგვემართა ხელი, იმიტომ რომ სწორედ ესეთი ადამიანები ქმნიან საქართველოს მომავალს. და რა თქმა უნდა, გაგეცნო საქმიანი დილის მაყურებლებისათვის, რომელიც დარწმუნებული თავში იდეათაც არ ქონდა, მაგრამ მე მგონი წელიწადნახევარი ან უფრო მეტი ძალიან საინტერესო პროექტი გამოვიდა და ბევრი ძალიან საინტერესო ადამიანი გავიცანით ამ რუბრიკის ფარგლებში. მადლობა შენ ასეთი არჩეულებრივი ადამიანების წარდგენისათვის, ამ ისტორიის გაზიარებისათვის და დარწმუნებული ვარ, რომ მათ შორის საქმიანი დილის მაყურებლებს კიდევ უფრო მეტი ინტერესი გაუხდებათ ამ ჰოსტელის მასპინძლობის და შესაძლოა გეგმებიც გადააწყონ საზაფხულო დასვენების ან ვინცის უახლოესი დღეებისაც. წარმატებებს უსურვებ მათ და რა თქმა უნდა ფერმერთა ასოციაციას, საქმიან დილას კი ამ არჩეულებრივი ხედებით ვასრულებთ პრინციპში და არჩეულებრივი ისტორიით. ზუსტად 11-ზე გეულდებათ ქალების ნარატივი კვანცალაღიძესთან ერთად, 3-ზე უნდა დაელოდოთ ტრადიციულად ბექაბაციკაძეს და დავით ჯალაღვანიას იმისათვის რომ იყოთ საქმის კურსში ბიზნესისა და ეკონომიკის მთავარი სიახლეების, ჩვენ კი ხვალ დილით ისევ 8-ზე ტევებ დროზე შევხვდებით საქმიანი დილით.